21 ნოემბრის დილა მშვიდობისა საქმიან მაყურებელს ბედნიერ წარმატებულ და რა თქმა უნდა საქმიან დღეს ვიწყებთ დევეპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ეროვნულ ბანკში სესხების განულების აქციასთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა შედგა, რომელსაც ფინანსთა სამინისტროს და საფინანსო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ინფორმაციით, თუ კი ქართულ სესხის ძირის 9% დაუფარავს საკრედიტო ორგანიზაციას, სესხებელს კრედიტი უნულდება დარჩენილი თანხის, მათ შორის ჯარიმებისა და პროცენტის დაფარვა კი ქართულს არ მოუწევს. ხეობისას გზის მშენებლობისათვის გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში კომპანია Hunan Road and Bridge Consulting Group-მა გაიმარჯვა. ურეკში შეკვეთილი სარეკრეაციო ზონა სოფელ ნატანებში 42 ნომრიანი სასტუმრო კომპლექსის მშენებლობის მასპინძელია. გაზაფხულზე ოზურგეთში ახალი სასტუმრო შეპესე მაგნიკა გაიხსნება. კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტულ ბაზარს შეისწავლის. საერთაშორისო და ადგილობრივი ფარმაცევტული კომპანიების აზრით ბაზარზე კონკურენციის პირობების შესაძლო დარღვევა გამორიცხულია. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში კონკურენციის შეზღუდვის რისკებს ვერ ხედავს. სალიზინგო კომპანიები კი საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვენ სფეროს წარმომადგენლების მიერ იდენტიფიცირებულ პრობლემებს უახლოეს პერიოდში საკომიტეტო მოსმენაზე განიხილავენ. კერძო საპენსიო ფონდებს კლიენტები შეუმცირდათ. ამ წლის 9 თვის მონაცემებით საპენსიო დაზღვევით 22,275 ადამიანი სარგებლობს, რაც გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 647-ით ნაკლებია. წყალდიდობიდან 4 თვე და 2 კვირაა გასული. ჭუბერში მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულები კი სახელმწიფოსგან კომპენსაციის მიღებას ამ დრომდე ელოდებიან. ასე ხდება იაპონია საქართველოს, სადაც 2019 წლის რაგბის მსოფლიო თასი უნდა გაიმართოს. ჰიმნი კუმაგაიას სკოლის მომღერალთა გუნდმა შეასრულა. რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი იაპონიაში 2019 წლის 20 სექტემბერს დაიწყება და ორში დასრულდება. მასში მონაწილეობას 20 ქვეყნის ნაკრები მიიღებს, მათ შორის რა თქმა უნდა ბორჯღალოსნებიც. აქედანვე წარმატება უნდა უსურვოს ჩვენს ბიჭებს და კიდევ უფრო მეტჯერ გაისმას ქართული ჰიმნი იაპონიაში. მოკლედ დღეს ქართული მედიის სიახლეებზე უნდა გადავინაცვლოთ. შეხვედრის მოლოდინშია სრულიად მედია და საქართველო, იმ შეხვედრისა, რომელიც ბრიუსელში გაიმართება და სადაც საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ევროკომისიის წევრებთან პირველ მაღალი დონის შეხვედრას გეგმავენ. ეს ვიზიტი ბრიუსელში ქვეყანას 231 მილიონ ევროს მოუტანს. შეხვედრა ევროკომისიის წარმომადგენლებთან რა თქმა უნდა პირველი არ არის, თუმცა ფორმატი ახალია და ძალიან საინტერესო. მეტიც საგარეო საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ უმაღლესი დონის შეხვედრა თანამშრომლობის ახალი და უნიკალური ფორმატია, რომლის მსგავსიც ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან უბრალოდ არ აქვს. რაში გამოიხატება ეს უნიკალურობა, ამაზე დავით ზალკალიანის უწყების განმარტებაში ასეთი ნაწილი შეგვიძლია ამოვიკითხოთ. შეხვედრაზე მოხდება ახალი ინიციატივებისა და პროექტების წარდგენა და იდენტიფიცირება, რომელთა განხორციელებაც კონკრეტულ სარგებელს მოუტანს ჩვენს ქვეყანას და კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოებს ევროკავშირთან სხვადასხვა რანგში. ევროკომისიასთან განსახილველი თემატიკა მოიცავს ისეთ სფეროებს, როგორიც არის ეკონომიკა, ვაჭრობა და კომუნიკაციები, განათლება, მეცნიერება, კულტურა და ინოვაციები, მართლმსაჯულება, შიდა უსაფრთხოება, სამოქალაქო დაცვა.
საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ამ შეხვედრას საქართველოს პრემიერი და ევროკომისიის პრეზიდენტი გახსნიან, რის შემდეგაც უკვე თემატური დისკუსიები უნდა გაიმართოს. ფორმატი ასევე ითვალისწინებს სექტორული ხასიათის შეხვედრებს მთავრობის წევრებთან და ევროკომისრების მონაწილეობით. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციას თუ დავაყრდნობით, ამ შეხვედრის ფარგლებში ხელი მოეწერება რამდენიმე შეთანხმებას და დოკუმენტს, რომლის საფუძველზეც საქართველოს ჯამში 231 მილიონ ევრომდე დახმარებას მიიღებს. უნარების განვითარების მხარდაჭერა, ეკონომიკური განვითარებისა და ბიზნესის მხარდაჭერა საქართველოში. ხელი მოეწერება დოკუმენტს საქართველოსთვის ევროკავშირის დახმარების ერთიანი ჩარჩო პროგრამის 2018 წლის სამოქმედო გეგმასაც. მოკლედ, ეს ის შეხვედრა და თემა, რომელიც საქმიანი წრეებისათვის განსაკუთრებით საინტერესო უნდა იყოს და BMG-სათვის ამ თანხების განაწილება და პროგრამის შესრულების კომპონენტები მომავალშიც მოსაკითხი გახდება. დანარჩენზე გამოსვლებსა და შეხვედრებზე, რომელიც ევროპის დედაქალაქში შედგება, დღის ამბების ეთერებში აუცილებლად მოისმენთ სიახლეებს. ამასობაში რა ხდება საქართველოში? თბილისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ლოჯისტიკური ცენტრის მშენებლობა უკვე დასრულებულია. თუმცა, როგორც თბილისის თიზის ხელმძღვანელი გიორგი ტაბიძე ბიზნეს პრეს ნიუსთან საუბარში ამბობს, კომპანიების მხრიდან მოთხოვნა იმდენად დიდია, რომ სულ მალე ახალი ცენტრის მშენებლობა დაიწყება. ის ამბობს, რომ ამჟამად ხელშეკრულება 6 კომპანიასთან არის გაფორმებული, საიდანაც ერთ-ერთმა მედიკამენტების მწარმოებელმა უკრაინულმა კომპანიამ მუშაობა ფაქტობრივად დაიწყო. ტაბიძე აღნიშნავს, რომ უკვე არსებული შენობის მსგავსი და ფართით იდენტური შენობა, ანუ 2500 კვადრატულ მეტრზე არსებული შენობა და მისი პროექტი ახლა შემუშავების ეტაპზეა. მშენებლობა კი 6 თვეზე უფრო ადრე დასრულდება. ინდუსტრიული ზონის ადმინისტრატორი კომპანია ჯორჯია ტექნოლოჯი პარკის გენერალური დირექტორი იმასაც ამბობს, რომ თავისუფალი ინდუსტრიული ზონის უპირატესობებიდან გამომდინარე, კომპანიების მხრიდან მოთხოვნა ძალიან დიდია და სანამ მშენებლობა დასრულდებოდა, ფართები უკვე გაქირავებული იყო წინა შემთხვევაში. თავის მხრივ საინტერესოა, ვინ არიან დამქირავებლები. ამაზე ტაბიძე აღნიშნავს, რომ ყველა მათგანი საერთაშორისო კომპანიაა და ისინი ექსპორტზე მუშაობენ. კონკრეტიკას ტაბიძე მოერიდა, მაგრამ თქვა, რომ მედიკამენტების მწარმოებელმა უკრაინულმა კომპანიამ მაგალითად უკვე დაიწყო სამუშაოები, დანადგარები ჩამოტანილია და ახლა მონტაჟი მიმდინარეობს, რასაც მაქსიმუმ 1 თვე დასჭირდება. გარდა ამისა, თისში შეხვდებით ძვირფასი ლითონების მწარმოებელ, 3 სასაწყობო და 1 ელექტროავტოკარებს მწარმოებელ კომპანიებს. როგორც ამბობენ, ყველა მათგანი ექსპორტზე იმუშავებს სწორედ. ტაბიძე იმასაც აღნიშნავს, რომ რეალურად ესენი არიან ადგილობრივი კომპანიები, უბრალოდ მათ დამფუძნებლები ყავთ სხვადასხვა ქვეყნებიდან. ერთს ყავს უკრაინელი და ქართველი დამფუძნებელიც, ანუ შერეული კომპანიებია. მოკლედ, საინტერესო პროექტია უდაოდ და სიახლეებს არც ამაზე მოგაკლებთ. თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში განსხვავებული პირობები მოქმედებს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს ახლა საქსტატის მიერ დათვლილი სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წარუდგინოთ, რომელიც ოქტომბრის თვეს ასახავს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ეს მონაცემი წინა თვესთან შედარებით 1,9%-იან ზრდას აჩვენებს. თუ წინა წლის შესაბამის თვეს შევადარებთ, მაშინ ინდექსი 5,9%-ით არის გაზრდილი. მოკლედ, განმარტებისთვის, სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი უჩვენებს თუ რამდენად ზვირდება ან იაფდება სამრეწველო პროდუქციის წარმოება. ახლა უფრო დეტალურად ჩავყვეთ ციფრებს. საქსტატის მონაცემებით წინა თვესთან შედარებით, დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფში ფასები არის, როგორც გითხარით, 1,9%-ით გაზრდილი, რომლის შესაბამისმა წვლილმა ინდექსის პროცენტული წვლილები საერთო მაჩვენებელში შეადგინა 1,19% პუნქტი. ამავე ჯგუფში ფასების მატება დაფიქსირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებსა და თამბაქოს ნაწარმზე 1,9%, რეზინისა და პლასმასის ნაწარმზე 4,4%, ასევე ქიმიური ნივთიერებების, ქიმიური პროდუქტებისა და ქიმიური ბოჭკოების ნაწარმზე 2,1%. სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქციის ჯგუფში ფასები გაიზარდა 3,3%-ით, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 21% პუნქტით აისახა. უფრო გრძელვადიან სტატისტიკურ მონაცემებს თუ გავაანალიზებთ, აღმოჩნდება, რომ 12 თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა ფასების ცვლილებამ იქონია და ამ პროდუქტებს გრაფიკზეც დაინახავთ და აი ისინიც. დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის შემთხვევაში ფასები გაიზარდა 5%-ით. სხვათაშორის საკმაოდ დიდი ზრდა არის, რამაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 4,1% პუნქტით იმოქმედა. ფასები გაზრდილია კვების პროდუქტებზე, სასმელებსა და თამბაქოს ნაწარმზე 4,7%-ითაც. ასევე ძირითად ლითონებზე და ლითონის მზა ნაწარმზე ამ შემთხვევაში 8%-იანი ზრდა ფიქსირდება. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი და ცხელი წყალი აქ ფასების 13,1%-იანი ზრდა დაფიქსირდა, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 1,75% პუნქტით აისახა.
მოკლედ, ვიდრე მეორე დღეა სტატისტიკის ინფორმაციის განახლებას ვცდილობთ, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს დირექტორის თანამდებობაზე ახალი პერსონა ყავს გიორგი დუგლაძე. დუგლაძე თანამდებობას ეკას ისაურის ნაცვლად იბარებს. ვიდრე მას პირადად გავიცნობდეთ, მოკლედ ინფორმაცია, რაც მის შესახებ ვიცით. ის ამ დრომდე იყო საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს გენერალური დირექტორი. 2015-18 წლებში კი GR ტრანზიტის სატენდერო კომისიის თავმჯდომარე და დირექტორის მოადგილე. უფრო ადრე, 14-15 წლებში ჯორჯია ტრანზიტის დირექტორის მოადგილის პოსტი ეკავა. 2013-14 წლებში კი ჯორჯია ტრანზიტში ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი იყო. 2009 წელს დუგლაძე საქართველოს ეკონომიკური განვითარების სამინისტროში ექსპორტის ხელშეწყობის დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტის პოზიციაზეც გახდა. დუგლაძეს განათლება შტატებში აქვს მიღებული, კერძოდ ნორვიჩის უნივერსიტეტში ეკონომიკისა და საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით, თავისი კარიერის განმავლობაში კი კერძო სექტორში, როგორც მოისმინეთ, რამდენიმე კომპანიაში მუშაობდა, მათ შორის იყო ცნობილი ამერიკული გაზეთის New York Times-ის საქართველოს წარმომადგენლობის კომერციული დირექტორიც. წარმატებები უნდა უსურვოთ მას. წარმატებები აგერ უკვე მე რამდენად ცედრპოიტის საქმეში ჩართულ მხარეებსაც ერთის მხრივ დაზარალებულებს და მეორეს მხრივ მაიარჩეულიშვილს და დრუსუდან კერვალიშვილს, რომლებსაც როგორც მათი ადვოკატი ამბობს, უახლოეს მომავალში საპროცესო შეთანხმება გაუფორმდებათ და ისინი საკმაყოფილეს დატოვებენ. მარინა ცუცქირიძე განმარტავს, რომ პროკურატურასთან საპროცესო შეთანხმების პირობები საბოლოოდ არის ჩამოყალიბებული და ხელშეკრულების გაფორმებას ელოდებიან. ამ მოლაპარაკებებში მნიშვნელოვანი მხარე არის თავად კომპანია M-კვადრატი, რომელიც სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ჩაერთო ამ საქმეში და წლების განმავლობაში დაზარალებული სტატუსის მქონე მოქალაქეებს მათი დახმარებით კუთვნილი ბინების მიღების შესაძლებლობა გაუჩნდათ. იურისტი მარინა ცუცქირიძე განმარტავს, რომ M-კვადრატთან დაკავშირებით ყველაფერი უკვე მოლაპარაკებები დასრულებულია და ელოდებიან მოკლედ საბოლოო დეტალების გარკვევას. ამ საქმეში ყველა მხარეს კიდევ ერთხელ მინდა წარმატება უსურვო და რა თქმა უნდა ამ შეთანხმების დროული გაფორმება. ახლა შედარებით მსუბუქ თემატიკაზე უნდა გადავთოთ თქვენი ყურადღება, თან Forbes-საც ვერ გამოვტოვებდით. Forbes-მა ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მომღერალი ქალები დაასახელა და ვიდრე ქალების ნარატივი თემას გაშლის, მე მოკლედ ჩამონათვალი უნდა გაგაცნოთ. 2018 წლის რეიტინგის სათავეში კეტი პერია, რომელმაც ბოლო 1 წელიწადში 83 მილიონი დოლარი გამოიმუშავა, ძირითადად საკონცერტო ტურნე Witness the Tour-ის წყალობით. მეორე ადგილზე Taylor Swift-ი გახლა, მას 80 მილიონი შემოსავალი ჰქონდა ბოლო 1 წლის განმავლობაში. მომღერალმა წელს ახალი ალბომი გამოუშვა და პირველივე კვირაში 20 მილიონი ეგზემპლარი გაყიდა. სამეულშია Beyoncé 65 მილიონი შემოსავლით, მომღერალი გასულ წელს 105 მილიონი შემოსავლით ლიდერის პოზიციაზე იყო, თუმცა წელს შემოსავალი შემცირებულია. 65 მილიონს დიდად არ უნდა ურჩიოდეს ეს ადამიანი, მაგრამ ფაქტია, რომ შაშადნელთან შედარებით შემცირებას აქვს ადგილი. Beyoncé მეუღლესთან Jay-Z-თან ერთად ახალი ალბომი Everything is Love გამოუშვა და რეიტინგის ათეულში ასევე ხვდებიან Pink 53 მილიონით, Lady Gaga 50 მილიონით, Jennifer Lopez 47 მილიონი დოლარით, Rihanna-ს 27.5 მილიონი დოლარი აქვს გამომუშავებული, Helena Fisher-ს 32, Celine Dion-ს 31 და Britney Spears 30 მილიონი დოლარი. მოკლედ შემოსავლების ოდენობას და მოცულობას ნამდვილად არ უჭირვიან. ჯერ ამ მასშტაბებს ვერ ცდება, მაგრამ ძალიან საინტერესო მომავალი აქვს Forbes Georgia-ს ამთვის ყდის გმირს, ამჯერად მსოფლიოში წამყვანი ბიზნეს გამოცემის ქართული სახლი მკითხველს Shift Technologies-ა და ჯადოსნური ტაქსის დღეისთვის ქარბის დამფუძნებელს ჯორჯ არისონს გვაცნობს. თუ მისი ისტორია ჟურნალის ფურცლებიდან ჯერ არ ამოგიკითხავთ, ანუკა ჯოხაძეს აუცილებლად უნდა მოусმინოთ, რომელიც ახლა გვერდება საქმიანი დილის ეთერში ანუკა დილამშვიდობისა. ანე დილამშვიდობისა. სანამუშაოდ ინტერვიუზე გადავალთ, მანამდე მინდა მაყურებელს მცირე სიუჟეტით Forbes-ის ნოემბრის გარეკანის მთავარი გმირი ჯორჯ არისონი გავაცნო. When I built my first company, it was called Taxi Magic, which was a way to book taxis on mobile phones. ჯორჯ არისონი, Shift Technologies-ა და Magic Taxis ქარბის დამფუძნებელი. მე როცა ამერიკაში წავედი 92 წელს, გეგმა თავში სულ მქონდა რომ მე აქ ვიცხოვრებდი, იქ ვიცხოვრობდი რაღაცა პერიოდი. ირაკლი არაშიძე, Shift Technologies-ა და Magic Taxis ქარბის დამფუძნებელი. მე როცა ამერიკაში წავედი 92 წელს, შეიძლება ცოტათი დამამნეველიც იყოს ორი სხვადასხვა სახელის მიღმა ერთი და იგივე ადამიანის გამოჩენა. ეს ირაკლი არაშიძეა, იგივე ჯორჯ არისონი, რომელიც ახალი სახელის შერჩევის ისტორიას ძალიან საინტერესოდ თავადვე გვიყვება.
როცა ვიწყებდი Taxi Magics 2006 წელს ძალიან ხშირად მჭირდებოდა დამერეკა კომპანიებში, ტაქსის კომპანიებში, რაც აი პატარა კომპანიები ძალიან და მე თქვა რომ აი ვიყიდი ეს ტექნოლოგიას ხო არ გინდა ჩვენ როგორ თან ერთად რომ იმუშაოთ. რომ დაურეკავდი და იტყოდი ვარ ირაკლი არეშიძე, ჯერ ერთი 10 წუთი ჭირდებოდა რომ გაიგოთ რა სამოვნები და მე ფიქრობდნენ რომ ხარ ტაქსის მძღოლი. რაც არ გამოდიოდა კარგად რა თქმა უნდა, ხო? და ამიტომ ძალიან ადრე მაგ პერიოდში დავწოდე რომ დამეწყო ჩემი საშუალო სახელის გამოყენება როგორც პირველი სახელი. და ამიტომ ავიღე მე არე ხარ ჩემი გვარიდან და გადავთარგმნე ზე და შევაკრე და გამოვიდა ეს. სტარტაპი Shift Technologies ჯორჯ არისონმა 2014 წელს სან-ფრანცისკოში დააარსა და 4 წელიწადში 275 მილიარდი ამერიკული დოლარის მოზიდვა შეძლო. თუმცა როგორც ინტერვიუში ვკითხულობთ, ეს მხოლოდ დასაწყისია. Shift-ი მეორადი მანქანების გაყიდვის ონლაინ პლატფორმაა, რომლის დახმარებითაც მანქანა წელს 900-მდე ადამიანმა იყიდა. 2019-ში ეს რიცხვი 20,000-მდე უნდა გაიზარდოს. ასეთია არისონის გეგმა. ამ ყველაფრის დაწყებამდე კი 2007 წელს სტარტაპ Taxi Magic-ის თანადამფუძნებელი იყო, რომელიც დღეს ქარბის სახელითაა ცნობილი. Taxi Magic-ი ბაზარს მხოლოდ პროგრამულ უზრუნველყოფას თავაზობდა. დანარჩენ მომსახურებას კი ტაქსის კომპანიები ახორციელებდნენ. Kirby ტაქსის სერვისის ონლაინ აპლიკაციაა, რომელიც ყველასთვის ცნობილ Uber-ამდე ბევრად ადრე შეიქმნა. მომხმარებლები კი მას რამდენიმე შტატში უკვე აქტიურად იყენებენ. ნუ მეუნები რომ რამე არის impossible, ანუ რომ რამე არის შეუძლებელი, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება არის შეუძლებელი. ანუ ვინმეს რო ეთქვა ვიღაცისთვის რომ შენ თუ დაიბადებოდი 77 წელს საბჭოთა კავშირში და ეხლა გექნებოდა საშუალება რომ იყო ხელმძღვანელი კომპანიისა რომელიც აკეთებს იმას რაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო? ამის შანსი იყო მილიონიდან 1 ან 100 მილიონიდან 1. და მაგიტომ ამბობ რომ მთელი ჩემი ცხოვრება იყო impossible. ირაკლი არეშიძესთან იგივე ჯორჯ არისონთან ვრცელ ინტერვიუს ჩვენი მაყურებელი ნოემბრის Forbes-ში წაიკითხავს, რომელიც მისი პროფესიული წარმატების საინტერესო დეტალებს კარგად წარმოაჩენს. ყოველდღე გვესმის, რომ მსოფლიოში სტარტაპების ბუმია. ხვდებით წარმატებულ მაგალითებსაც, თუმცა საინტერესოა რა განვითარების პერსპექტივები აქვთ მათ. როგორც არისონი ინტერვიუში ამბობს, ტექნოლოგიები ვითარდება და დღეს მათ უფრო მეტი რესურსი აქვთ ვიდრე მანამდე. თუმცა იმასაც არ მალავს, რომ თანამედროვე რეალობაში სტარტაპების მიმართ მოთხოვნა პირდაპირ პროპორციულად გაიზარდა. Mostly startups are about technology and სტარტაპები ძირითადად ტექნოლოგიებზეა დაფუძნებული. ვენჩურული კაპიტალის ძირითადი გამოწვევაც ესაა, ჩადოფული ისეთ იდეაში, რომელსაც განვითარების ძალიან პატარა შანსი აქვს. მაგრამ თუ რამე მიმუშავა, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ძალიან დიდ კომპანიად იქცევა. დღეს სტარტაპებისგან უფრო მეტს ითხოვენ. მოთხოვნა დაახლოებით 30%-ით მეტია და როცა 10 ადამიანს ასაქმებ, 30%-ით მეტი უნდა გადაიხადო. შესაბამისად, გაცილებით მეტი თანხა გჭირდება. ეს ცუდია, რაც უფრო მეტ თანხას მიიღებენ შენგან მით უფრო მეტად ელოდებიან წარმატებას. ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც მე სილიკონ ველიზე ვხედავ, ეს არის ის, რომ ხარჯები ქაოტურად იზრდება. არისონი ერთ-ერთ გამოწვევად ხელოვნურ ინტელექტსაც ასახელებს, ამბობს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენები სამედიცინო სფეროში უნდა მოხდეს. სილიკონ ველი ტექნოლოგიებისა და ინოვაციების მექაა, თუმცა ეს ყველაფერს მაინც ვერ დაფარავს. ფინანსების დიდი წილი ვენჩურულ ფონდებზე და იმ იდეებზე მოდის, რომლებიც საბოლოო ჯამში სამყაროს იმაზე უკეთეს გახდიან, ვიდრე ეს დღესაა. ჯორჯ არისონი საკუთარი გამოცდილებით ამბობს, რომ რეალობის მიუხედავად შეუძლებელია ფინანსების მოზიდვა ნიუ-იორკის ან შუა აღმოსავლეთის ფონდებიდან, ისე თუ იქამდე მისასვლელი გზა სილიკონ ველიზე არ გადის. I mean, I joke that მე ხშირად ვხუმრობ, რომ ნიუ-იორკში უფრო მეტი ფული მოვიზიდე ვიდრე სილიკონ ველიზე, მაგრამ იმისთვის, რომ ნიუ-იორკში ფული იშოვო, Sand Hill Road-ზე უნდა გაიარო. სილიკონზე დაახლოებით 40-50 ვენჩურული ფირმაა, დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმუმ 50. თუმცა ეს არის აუცილებელი საფეხური, რომლის დახმარებითაც სხვა კაპიტალს უნდა მიწვდე. ესენი არიან პირველი ეტაპის ვენჩურული კომპანიები, მაგალითად Sequoia პირველია, მას ბენჩმარკი მოჰყვება და მერე ყველა დანარჩენი. ოღონდ ამათი თანმიმდევრულად ალაგება იგივეა, რაც თქვა, რომ ჰარვარდი პირველია, იელი მეორე და მერე არიან დანარჩენები. ეს აუცილებელია პირველი სერიის დაფინანსების მისაღებად და ვირტუალურად ყველა ის კომპანია, რომელმაც ეს ეტაპი გაიარა, სილიკონ ველიშია დარეგისტრირებული. but it's like, Harvard's number 1, Yale's number 2. Shift საქართველოში დაახლოებით 70-მდე თანამშრომელი ყავს დასაქმებული. მისი დამფუძნებელი კი ამბობს, რომ რომარა ეს გუნდი არაფერი გამოვიდოდა. ქართველი სტარტაპერი დადებითად აფასებს ასევე კოლეგა ახალგაზრდებს სამშობლოდან, რომლებიც სტარტაპ სივრცეში ჩართულები აქტიურად არიან.
ამბობს, რომ მზად არიან ახალი გამოწვევებისთვის, თუმცა წინსვლისთვის წარმატების კიდევ უფრო მეტი მაგალითი სჭირდებათ. რაც ინტერნეტის სამყაროში დღეს უკვე მარტივად გასაზიარებელი და ხელმისაწვდომია. მოკლედ, თუ კიდევ მეტი დაინტერესდით, ვიდრე ინტერნეტშიც მიაკითხავთ, ირაკლი არეშიძის ან როგორც გინდათ, თუნდაც ჯორჯ არისონის შესახებ უფრო ვრცლად, ქართულენოვანი Forbes-ის ნოემბრის ნომერში წაიკითხავთ. მადლობა ანუკას, ჩვენ კი ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ. 9 თვის მონაცემებით საპენსიო რეზერვებმა 7%-ით მეტი 27 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. კონკურენციის სააგენტო საავტომობილო გზების და ნავთობპროდუქტების ბაზარს სწავლობს. გაზაფხულზე ოზურგეთში ახალი სასტუმრო მაგნიკა უნდა გაიხსნას. კერძო საპენსიო ფონდებს კლიენტები შეუმცირდათ ამ წლის 9 თვის მონაცემებით საპენსიო დაზღვევით 22275 ადამიანი სარგებლობს, რაც გასული წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, 647 ადამიანით ნაკლებია. კლიენტების შემცირების მიუხედავად კი გაზრდილია ფონდებში შეტანილი თანხები. 9 თვის მონაცემებით საპენსიო რეზერვებმა 27 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა, რაც წინა წლის ამავე მაჩვენებელს თუ შევადარებთ 7%-ით მეტია. კერძო საპენსიო სქემების ჯამურმა საინვესტიციო შემოსავალმა საანგარიშო პერიოდში 1.800.000 ლარი დააფიქსირა. ეგრეთ წოდებული კერძო საპენსიო დაზღვევა მოქალაქეებს ორ სადაზღვევო კომპანია ალდაქსა და GPI ჰოლდინგში აქვთ. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით სადაზღვევო ბაზარზე დაზღვევის ყველა სახეობაში ზრდა. ერთადერთი მიმართულება, სადაც მოზიდული პრემია შემცირდა, ეს საჰაერო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევა გახლავთ. ბაზრის ლიდერი კი კვლავაც სამედიცინო დაზღვევა რჩება. ამ მიმართულებებიდან სადაზღვევო კომპანიებმა ყველაზე მეტი შემოსავალი მიიღეს. ზედამხედველობის სამსახურის მონაცემების თანახმად 9 თვეში სამედიცინო დაზღვევიდან 17 კომპანიამ 172 მილიონ 400.000 ლარის პრემია მოიზიდა, რაც წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ 7%-ით მეტია. შემოსავლების მხრივ მეორე პოზიციაზე ქონების დაზღვევა აქედან 9 თვეში კომპანიებმა 65 მილიონი ლარის პრემია მიიღეს, ეს კი წინა წლის მაჩვენებელს 14%-ით აჭარბებს. გაზრდილია სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებების დაზღვევიდან მოზიდული პრემიის მოცულობაც. კომუნიკაციების სააგენტო საავტომობილო გზების და ნავთობპროდუქტების ბაზარს სწავლობს. სააგენტოს ხელმძღვანელის ნოდერ ხადურის თქმით, სააგენტო საზოგადოებას შუალედურ ანგარიშს ახლო მომავალში წარუდგენს. სააგენტომ ნავთობპროდუქტების ბაზრის პირველი მოკვლევის შედეგად 2015 წლის ივლისში ნავთობკომპანიები კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევისათვის 55 მილიონი ლარით უკვე დააჯარიმა. საქმის მეორედ მოკვლევის შემდეგ კი ეს 55 მილიონიანი ჯარიმა 3 მილიონამდე შემცირდა. ნავთობკომპანიებს სააგენტოს საბოლოო გადაწყვეტილება მაშინ არ გაუსაჩივრებიათ. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მონიტორინგი ჩავატაროთ და ეს მონიტორინგი არ იქნება ერთჯერადი. ჩვენ სისტემატურად შევისწავლეთ ხოლმე დარგში არსებულ სიტუაციას. დასაკვირველი ყველას ეხება, ჩვენ ვსწავლობთ ყველგან, ვსწავლობთ როგორც საცალო ისე საბითუმო ბაზარს, ფასების დინამიკას, ჩვენ გვეხმარებიან ჩვენი კოლეგები, რომლებიც გვაწვდიან ინფორმაციას, გვაქვს გარკვეული პრობლემები მეწარმე სუბიექტებისაგან, ხანდახან მოთხოვნილ ინფორმაციას სრულად არ გვაძლევენ, მაგრამ აი კანონს მივიღეთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ კანონის მიღების შემდეგ ჩვენს პრობლემები არ გვექნება. კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილება ყველა სფეროზე, მათ შორის საფინანსო სექტორზეც გავრცელდება. კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომელიც ევროკავშირის ექსპერტების მონაწილეობით არის მომზადებული, პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტშია წარდგენილი. ამ ცვლილებების თანახმად კონკურენციის სააგენტო იქნება მარეგულირებლების მსგავსი სტრუქტურის, ფართოვდება ამ უწყების უფლებამოსილება ზოგადად. არის საკითხები, რომელიც აუცილებლად გადასაწყვეტია, ეს არის მაგალითად ინფორმაციის გამოთხოვის აუცილებლობა, უბრალოდ გამოთხოვილი ინფორმაციის წარმოდგენის აუცილებლობა მეწარმე სუბიექტებისაგან და ამავე დროს საუბარია იმაზე, თქვენ ბრძანეთ, რომ კონკურენციის სააგენტო იქნება უწყება, მაგრამ მას უხელმძღვანელებს არა ერთი ადამიანი, თავმჯდომარე, არამედ საბჭო, არჩეული საბჭო, ისევე როგორც ეს დღეს ხდება მაგალითად მარეგულირებელ კომისიებში, რაც გაზრდის კონკურენციის სააგენტოს დამოუკიდებლობის ხარისხს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში კონკურენციის შეზღუდვის რისკებს ვერ ხედავს. IMF-ის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშუ ამბობს ამას. აღნიშნავს, რომ ფონდმა რეგიონულ მიმოხილვაში უბრალოდ მიუთითა, რომ არსებობს კერძო სექტორები, სადაც მხოლოდ 2-3 ძირითადი მოთამაშეა და ხელისუფლებამ ამ ვითარებას ყურადღება უნდა მიაქციოს. პეშუს განმარტებით ეს უბრალოდ პრევენციული ჩანაწერი იყო სავალუტო ფონდის მხრიდან.
არსებობს რიგი სექტორები, სადაც მაღალი კონცენტრაციაა, მათ შორისაა საბანკო და ჯანდაცვის სექტორი. რაც შეეხება ეფექტურობას, ამ მიმართულებით მაგალითად საქართველოს საბანკო სექტორს უკეთესი პოზიციები აქვს სხვა განვითარებად ქვეყნებთან შედარებით. მნიშვნელოვანია, რომ კონკურენცია აღნიშნულ სექტორებში მაღალი დარჩეს, რადგან მსგავსი გარემო მომხმარებელზეც და მთლიანად ეკონომიკაზეც დადებითად აისახება. უბრალოდ ჩვენი რეკომენდაციაა, რომ მთავრობამ ყურადღება მიაქციოს აღნიშნულ ვითარებას, რათა სამომავლო თავიდან იქნეს აცილებული არაკონკურენტული გარემო ბაზარზე. ამჟამად ამ რისკებს ვერ ვხედავთ. მთავრობამ სახელმწიფო საწარმოების გამჭვირვალობის სტანდარტის საწევასთან დაკავშირებით აცხადებს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე აღნიშნავს, რომ სახელმწიფო საწარმოების ფუნდამენტური ანალიზის გაკეთება დაიწყეს, რაც საბიუჯეტო დოკუმენტაციის ნაწილია და რაც სავალუტო ფონდის მიერ ძალიან პოზიტიურად არის შეფასებული. ნიკოლოზ გაგუა აღნიშნავს, რომ შემდეგი ნაბიჯი სექტორში არსებული პოტენციური რისკების მართვა იქნება და ეს იყო სწორედ ის აქცენტი, რაც ფონდმა აღნიშნა. მისივე თქმით, ქვეყანაში არის დაახლოებით 150-მდე საწარმო, ძირითადად პრივატიზაცია, რომელიც ხორციელდება, მცირე საწარმოებით შემოიფარგლება. დაინტერესების შემთხვევაში პროცესი მიმდინარეობს და ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტროს უკვე თავისი გეგმები აქვს. ხევიუბისას გზის მშენებლობისათვის გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში კომპანია Huanen Road Bridge Consulting Group-მა გაიმარჯვა. კომპანია ბაზარზე 64 წელია, რაც ოპერირებს. მისი პროექტები 330 კილომეტრის ხიდებს, 4000 კილომეტრის გზებს და 167 მეტრის სიგანის გვირაბებს აერთიანებს. კომპანიასა და საავტომობილო გზების დეპარტამენტ შორის ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია. პროექტი ხევიუბისას 12,2 კილომეტრიან მონაკვეთზე 4-ხსოვიანი გზის 35 ახალი ხიდის და 18 გვირაბის მშენებლობას გულისხმობს. ცენტრალური აზიის რეგიონალური ეკონომიკური თანამშრომლობის მე-7 მინისტერიალში 11 წევრი ქვეყნის სახელმწიფო უწყობების, ფინანსური ინსტიტუტებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად მონაწილეობა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ აკაკი საღირაშვილმა მიიღო. მინისტერიალის სხდომის ფარგლებში განხილული იყო ცენტრალური აზიის რეგიონალური ეკონომიკური თანამშრომლობის ინტეგრირებული სავაჭრო დღის წესრიგი და მისი შესაძლო ზეგავლენა წევრ ქვეყნებზე. ამავე მინისტერიალზე დამტკიცდა შესაბამისი დოკუმენტი და მისი იმპლემენტაციის 2018-2020 წლების სამოქმედო გეგმა. გაზაფხულზე ოზურგეთში უკვე ახალი სასტუმრო შეპესე მაგნიკა უნდა გაიხსნას. ურეკის შეკვეთილი სარეკრეაციო ზონა სოფელ ნატანებში 42 ნომრიანი სასტუმრო კომპლექსის მშენებლობას იწყებს. მაგნიკა აწარმოებს საქართველოს სასტუმროს ინდუსტრიის განვითარების კომპონენტის ფარგლებში ფინანსური მხარდაჭერით სარგებლობს, რაც იმას ნიშნავს, რომ პირველი 2 წლის განმავლობაში აღებული სესხლის საპროცენტო განაკვეთის 10%-ს სწორედ სააგენტო დაფარავს. პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა 7 მილიონი ლარია. ვენდის ამერიკულ რესტორნებში ყველასათვის მონატრებული პრეცელ ბურგერი დაბრუნდა. კომპანიაში განმარტავენ, რომ პრეცელის ფაფუკი პური სპეციალურად ამბურგერისათვის განსხვავებული რეცეპტით მზადდება და განსაკუთრებულად გემრიელია. პრეცელ ბურგერი პირველად 2014 წლის დეკემბერში გაასინჯა ვენდი მომხმარებლებს და მათივე მოთხოვნის საფუძველზე ამერიკული რესტორნების ქსელმა ბურგერი უკვე მენიუს დროებით წევრადაც დააბრუნა. ისევ საქართველოში ბრუნდებით და თან ულამაზეს მხარეში. ჭუბერში მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულები სახელმწიფოსაგან კომპენსაციის მიღებას ელოდებიან. წყალდიდობიდან 4 თვე და 2 კვირაა გასული. 5 ივლისს სვანეთის რეგიონის ამ ხეობაში მდინარე ნენსკრამ გზები, ხიდები, საკარმიდამო ნაკვეთები წაიღო და შენობა ნაგებობები დააზიანა. საქმის კურსის ჟურნალისტმა დავით ჯალაღონია მოგვიმზადა რეპორტაჟი და ახსოვეთ ის გვიამბობს, რა გააკეთა ადგილზე მთავრობამ და რა დარჩა ამ დროისთვის მოსაგვარებელი. დინარე ნენსკრას კალაპოტში დარჩენილი და ჩამონგრეული სახლები ჭუბერის სტიქიიდან 4 თვისა და 2 კვირის თავზე. წყალდიდობამ კვალი ჭუბერის ცენტრის თითქმის ყველა ოჯახი საკარმიდამო ნაკვეთზე ან შენობა ნაგებობაზე დატოვა. მაგარი ეზოკარი მქონდა, ბაღი, ყველაფერი იდეალურად გაკეთებული და გამანადგურა ფაქტიურად. ფრიდონ ცინდელიანის სახლი წყალმოვარდნის შემდეგ საცხოვრებლად უვარგისია, ამიტომ ოჯახი ახლობლებთან ცხოვრობს. საკუთარი ძალებით მხოლოდ მდინარისგან წართმეული მიწის ნაწილობრივ შევსება შეძლო. ახლა კი მთავრობას ელოდება, როდის აუნაზღაურებს სტიქიისგან მიყენებულ ზარალს. ფინანსები ამთავარი თორე შეიძლება მისი აღდგენაც კოლონებს გაუკეთებს კაცი ჩასხმა რაღაცა
რა არ გაკეთდება, ყველაფერი კეთდება დღევანდელ დღეს, მაგრამ ფინანსებია მთავარი, ანაზღაურებას დამპირდნენ ველოდები, მიწანახევარი დაუთმე, იმის გულისთვის დაუთმე, რომ აქ ეს ამოეუსოთ. რა ვიცი, სანამდე უნდა ველოდო ანაზღაურებას, რა დღეს ხვალ, ყინვებია დაწყებული, რა ვიცი. რომ მქონოდა აქამდე საშუალება იმისი რაღაცას ვიზამდი და სხვის სახში სამდე ვიყო. დაზარალებულ ოჯახებს ათითაოდით ცნობს სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მოადგილე ნინო ვიბლიანი, რომელიც სტიქიის დაწყებიდან შედეგების აღმოფხვრამდე პროცესს ყოველდღიურ რეჟიმში აკვირდება. სამხარეო წარმომადგენელი ჩვენთან საუბრისას განმარტავს, რომ მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც მდინარე მშენობა ნაგებობები დაუზიანა, მესტიის მუნიციპალიტეტიდან გამოგზავნილი ექსპერტის მიერ დათვლილი ზარალის მოცულობას დათანხმდა. იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივი ზედამხედველობის სამსახურის რამა კითხვის ნიშნები რო არ ყოფილიყო და დაქირავებული იყო ექსპერტი. ექსპერტიზამ დაიარა ეს დაზიანებული შენობა-ნაგებობები, კონკრეტულად შენობა-ნაგებობებზე იყო აქცენტი გაკეთებული. დაიდო ექსპერტიზის დასკვნა, გავაცანით მოსახლეობას, დაზარალებულ მოსახლეობას, რომლებიც თავზე მოძალ არ არის და დათანხმდნენ ამ კომპენსაციის თანხას და ეხლა არიან მოლოდინის რეჟიმში, რომ ეს თანხები მიიღონ ამ დაზარალებულმა მოსახლეობამ. როდის მიიღებენ თანხას დაზარალებულები, ეს კითხვა საქმის კურსმა ფინანსთა მინისტრთან დასვა. თუმცა ვანო მაჭავარიანმა ჩვენგან კიდევ უფრო დეტალური ინფორმაციის მიღება მოითხოვა. მე ხშირად გამოხდები თავრობაზე მაგ ტიპის საკითხები, კონკრეტულად მაგ რეგიონზე უნდა მომაწვევთ ინფორმაცია და გავირკვევი. საქმის კურსი ამ პასუხის შემდეგ ფინანსთა სამინისტროს დამატებით ინფორმირებისთვის დაუკავშირდა. დეტალურ პასუხს ხეობის მოსახლეობაც ელოდება, სადაც სტიქიამ მხოლოდ სახლები არ დააზიანა. ჭუბერის ცენტრთან დამაკავშირებელი რამდენიმე სოფელი ტყეებზე გამავალი გზების ამარაა დარჩენილი. ჭუბერის თემის სოფელ ტიტამდე მისასვლელი ეს გზა სათადარიგოა. სტიქიამდე აქ ძირითადად მხოლოდ მძიმე ტექნიკა გადაადგილდებოდა. ახლა კი სამგზავროდ გამოიყენება, რადგან მთავარი გზა წყალმა წაიღო. თოვლის მოსვლისთანავე ეს მონაკვეთიც ჩაიკეტება და მოსახლეობა ზამთარში შესაძლოა ტრაქტორების იმედად დარჩეს. ეხლა იქედან გვიწევს ასვლა, საიდანაც ხე-ტყე დააქვთ და ძალიან ცუდი გზებია, როგორც თქვენ თვითონ ნახეთ. ეხლა აკეთებენ გზებს. მობილიზებული ყავთ ყველაფერი ტექნიკა რაღაცა და კიდე უნდა დაუმატონ და რომ ეს გზა გაიხსნას თუ არა ის ზამთარში დაიკეტება ის გზა და ჩვენ ჩავიკეტებით 4 მოსახლე ვართ აქ. კოჩა ცინდელიანი სოფელ ტიტას მკვიდრი 4 ოჯახიდან ერთ-ერთს წარმოადგენს. სტიქიის პირველი წამების შესახებ პირველმა შეიტყო. მის სახლამდე მისასვლელი გზის აღდგენაზე კომპანია ნესკრა ჰიდრო მუშაობს, რომელიც ხეობაში ჰესს აშენებს. თუმცა დამატებითი ტექნიკისა და სამუშაო ძალების მობილიზებისთვის მან ადგილობრივ მუნიციპალიტეტსაც მიმართა. იმედი აქვს, რომ თოვლის დადებამდე ძველი გზა აღდგება. სოფელში თითქმის ყოველ დღე მიწევს ჩასვლა. ასევე სხვებს უწევთ აქ 4 მოსახლე ვცხოვრობთ. და აი ეს ცენტრალური გზა თუ არ გაკეთდა, იმ გზით ეხლა როგორც კი 20 სანტიმეტროს ჩამოთოვს, იმ გზების გინდა გაწმინდე, გინდა არ გაწმინდე, მე ჩვენი ტრანსპორტი ქვერიულის, იმიტომ რომ ძალიან წყლები არის, გაიყინება. დაახლოებით ასეთი მდგომარეობა ხეობის რამდენიმე სოფელშია. ჭუბერის გამგეობაში ვერ აკონკრეტებენ გრუნტიანი გზები ყველგან როდის გაიჭრება. დანამდვილებით ისიციან, რომ მდინარე ნესკრას ნაპირსამაგრის სამუშაოების დიდი ნაწილი დასრულებულია. ბავშვები იმყოფებიან, ორსული ქალბატონები იმყოფებიან, ხნიერი ქალბატონები იმყოფებიან ასევე და საჭიროებენ მაგალითად შესაძლებელია ექიმის მუდმივ მეთვალყურეობას. აქედან გამომდინარე სასწრაფო არის დაახლოებით აი მაგალითად ტიტაში და ყარსგურიში არის ასეთი ადგილები, რომლებიც აი საჩქარო არის, რომ დაზამთრებამდე როგორმე უკეთეს მდგომარეობაში მოვიდეს გზა, რადგან სრულად არ მოწყდეს ეს მოსახლეობა სოფლის დანარჩენ ნაწილს. გზებთან ერთად ჭუბერის ხეობაში წაღებული 5 ხიდიც აღსადგენია. ამ ეტაპზე მოსახლეობა დროებითი ხიდებით სარგებლობს. 2019 წლიდან 3 ხიდის მშენებლობას კომპანია ნესკრა ჰიდრო გეგმავს. დანარჩენებზე პასუხისმგებლობის აღება კი ადგილობრივ ან ცენტრალურ ხელისუფლებას მოუწევს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ერთმანეთში აცივდა, უკეთან ძალიან აცივდა. ახლა დანარჩენ საქართველოს გადავხედოთ, როგორი ამინდი გველოდება დღის განმავლობაში. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი ძირითადად დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში კი მოთოვს. იქ როლებს დასავლეთის მიმართულების გარდა. სოხუმში მაგალითად 13 გრადუსია ნავარაუდები წვიმასთან ერთად. ბათუმში 16 გრადუსი და ქობულეთში 14 გრადუსი, ქუთაისში კი 16 გრადუსი დაფიქსირდება. ყველა ამ ქალაქში წვიმს. იწვიმებს ზუგდიდში, სადაც 15 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ოზურგეთში. ონში 12 გრადუსი იქნება და იწვიმებს. გორში წვიმა და 13 გრადუსია ნავარაუდები. ცხინვალშიც ნალექიანი დღეა, მოსალოდნელი და 12 გრადუსი. მარნეულში მცირე წვიმა იქნება და 14 გრადუსი, რუსთავში კი ასევე 14 გრადუსი დაფიქსირდება. აქ უნალექოდ ჩაევლის ოღონდ დღე. ახალციხეში 13 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში 12 და ბაკურიანში 5. თოლჭყაპთან ერთად, ისევ როგორც ახალქალაქში და ისევ როგორც სტეფანწმინდაში. სამივე ქალაქში იქნება თოლჭყაპი და მხოლოდ 5 გრადუსი ტემპერატურა. შედარებით მაღალი არის მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი დღის განმავლობაში. თელავში ნავარაუდები, სადაც იწვიმებს კიდეც, დედაქალაქს რაც შეეხება დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, მცირე წვიმასაც უნდა ველოდოთ და იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 14 გრადუსი იქნება. აი ასე დღევანდელი დღისათვის ამ ამინდზე უნდა გადავეწყოთ და მოვეწყოთ. თუმცა სანამ დღე დაიწყება საქმიანი, იქამდე საქმიანი დილის ძალიან საინტერესო სპიკერების და თემების დრო არის. აუცილებლად უნდა გადავხედოთ ჩვენს სტუმრების ჩამონათვალს და მე მცირე სარეკლამო პაუზის დრო არის. ამ დროს მე გებრიელ უშაქო-კოკაკოლას დავაგემოვნებ და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ილია გეფერიძე, ბექა ჯიჯიაშვილი, ირაკლი ხელაძე, ალექსი პეტრიაშვილი, თინათინ სტამბოლიშვილი, ნინო ზამბახიძე და მისი სტუმარი ნინო კირვალიძე. დილა საქმიანია ტელევიზორზე. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს მთავრობის მიერ დაანონსებულ პროექტში ჩართვა და ფონდ ქართოსთვის საკრედიტო პორტფელის მიყიდვა ჯერ გადაწყვეტილი არ აქვთ. სალიზინგო კომპანიები კი საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვენ. კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტულ ბაზარს შეისწავლის. ბიზნესი ახლებებით ალბუნდით საქმიანი დილის ეთერში პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი უარყოფს ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის ნაწილის ბრალდებას, რომ 600,000 მოქალაქისათვის საბანკო ვალების დაფარვა ამომრჩეველთა მოსყიდვა. იმედის ეთერში ივანიშვილმა საუბრისას თქვა, რომ განცხადება ჯერ კიდევ მაისში ჰქონდა, ამასთან დაკავშირებით მას გაკეთებული და არჩევნებს გადაწყვეტილება არ უკავშირდება. ქართული ოცნების დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ ეს პროექტი არის იმის მაგალითი, რომ მოინდომებს შეიძლება ყველაფერი გამოვიდეს. ამავე კონტექსტში საუბრისას მან მთავრობა შეაქო კიდეც და ისიც თქვა, რომ მსგავსი ვერტიკალი შეიქმნება რეგიონებშიც. მოკლედ, ივანიშვილმა აღნიშნა, რომ ეს თლად პრემიერის ინიციატივა არ არის და მამუკა ბახტაძეზე ადრე თავად მან გასცა დაპირება, როდესაც კვირიკაშვილთან დაპირისპირებაზე იყო თემა აქტუალური და როდესაც მან თავად მისცა შენიშვნა ყოფილ პრემიერს. ესეთი ეკონომიკა გვაქვს, როგორიც გვაქვს, ჩვენ ღარიბი ეკონომიკა გვაქვს, ჩვენ ღარიბი. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლების განცხადებით, მათ გადაწყვეტილება ფონდ ქართულსათვის საკრედიტო პორტფელის მიყიდვაზე მიღებული ჯერ არ აქვთ. მიკროსაფინანსოების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ შესაძლო შეთანხმებაზე მათ ინფორმაცია პრემიერის განცხადებამდე რამდენიმე საათით ადრე მიიღეს. თუმცა საბოლოო დეტალები ჯერ ისევ უცნობი რჩება. შეთანხმების დოკუმენტი საბოლოო არ არის, თუმცა იმ პირობებით, რაც ამ დროისათვის განიხილება, თუ ქართულ სესხის ძირის 9% დაუფარავს საკრედიტო ორგანიზაციას,
შესაბამისად საფინანსო ორგანიზაციიდან ვადაგადაცილებული სესხის 9%-ად შეიზღიდის, მაშინ სასხებელს კრედიტი უნულდება. დარჩენილი თანხის, მათ შორის ჯარიმისა და პროცენტის დაფარვა კი ქართუს მიერ არ მოხდება. ვესიქ შენგელიამ ეროვნულ ბანკში გამართული შეხვედრის დასრულების შემდეგ თქვა ისიც, რომ არც ფინანსური და არც სოციალურ-ეკონომიკური გადმოსახედიდან შემოთავაზებული ფორმა მისთვის გამართლებული არ არის. რამდენადაც ვიცი ფინანსთა მინისტრის მიერ იყო გაჟღერებული, რომ არის შეთავაზება ვალდებულებების ძლიან დაფარვაზე, თუმცა დრაფტში არის წარმოდგენილი დიფერენცირებული მიდგომა, სადაც საუბარია ვთქვათ 2018 წლამდე ვადაგადაცილებით სტატუსით მქონე სესხების 9%-ით ანაზღაურებაზე, ხოლო მიმდინარე დავალიანებაში მყოფი სესხების 14%-ით ანაზღაურებაზე. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მაგალითად სესხებზე, რომელიც ვადაგადაცილებაში იმყოფებოდა 2018 წლამდე, ვთქვათ 1000 ლარზე შემოთავაზებულია 90 ლარი და მიმდინარე ვადაგადაცილებაში მყოფი სესხებისთვის 1000 ლარზე შემოთავაზებული 140 ლარი. შეთანხმების დოკუმენტის გაცნობის გარეშე ეროვნულ ბანკში გამართული შეხვედრის დაწყებამდე რიკო კრედიტის დამფუძნებელი გუშინ ამბობდა, რომ მთავრობის მიერ დაანონსებული გეგმის განხორციელება ეკონომიკისათვის დამატებითი სტიმული იქნება. მე კონკრეტულად დრაფტი ამ წუთში ნანახი არ მაქვს, მაგრამ მე როგორც ფინანსისტი შემიძლია თქვა თუ ეკონომიკაში დავალიანების რაოდენობა ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღესდღეობით საქართველოს მსოფლიო ბანკის მონაცემებით პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებში არის ერთ-ერთი ყველაზე ჭარბვალიანი და თუ მოსახლეობის რაღაც ფენას შეუმცირდება დავალიანება, ხომ დავალიანება ან ჩამოეწერება, გადახდილი იქნება ნებისმიერ ფორმაში, ხო ჩვენ მოდით დავაკონკრეტებთ რა ფორმით მოხდება ეს ყველაფერი. ეს მიიღებს ეკონომიკაში დამატებით სტიმულს. სალიზინგო კომპანიები კი საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვენ. სფეროს წარმომადგენლების მიერ იდენტიფიცირებულ პრობლემებს უახლოეს პერიოდში საკომიტეტო მოსმენაზე განიხილავენ. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარესთან სალიზინგო ასოციაციის წარმომადგენლებას შეხვედრები გამართეს და ის საკანონმდებლო ინიციატივას განიხილეს, რომელიც სალიზინგო ბიზნესს არეგულირებს. აღმოჩნდა, რომ პრობლემას ის მიდგომა ქმნის, რომ ახალი ფინანსური რეგულაციები ამ სფეროსაც მოიაზრებს, ამიტომ ისინი ლიზინგის სისტემის თავისებურებების გათვალისწინებას ითხოვენ. აღნიშნავენ, რომ პირველ რიგში უნდა გაანალიზდეს ჭარბვალიანობის შედეგები და რაც ნაკლებად მოსაოდნელია, რომ სალიზინგო საქმიანობისაგან დამდგარი რეალობაა, კაფედ უნდა დაფიქსირდეს თუ რა კონკრეტულ გამოწვევებზეა საუბარი ლიზინგთან დაკავშირებით და შესაბამისად უნდა მოხდეს ზრუნვა, რომ ამ რეგულაციებმა არ შეზღუდოს ძალიან საინტერესო და ეკონომიკისათვის მნიშვნელოვანი და საჭირო სფეროს განვითარება. კონკურენციის სააგენტო ფარმაცევტულ ბაზარს შეისწავლის. სააგენტოს ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე სააგენტოს შეჯერებული პოზიცია არ აქვს ბაზრის რა სეგმენტის მოკვლევა განხორციელდება, თუმცა ნოდერხადური აცხადებს, რომ პროცესი სავარაუდოდ დეკემბერში დასრულდება. 2019 წლის იანვრიდან კი ბაზრის მონიტორინგი განხორციელდება. ფარმაცევტული ბაზრის შესწავლას სამომავლოდ კონკურენციის სააგენტო გეგმავდა, თუმცა ამ შემთხვევაში საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც სახალხო დამცველმა შესაბამისი რეკომენდაცია გასცა. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს კოლეგებთან ერთად, ფარმაცევტული დარგის სპეციალისტებთან ერთად, ჯანდაცვის სპეციალისტებთან ერთად გამოვყოთ ის სეგმენტი, რომელსაც პირველ რიგში შევისწავლეთ. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცესი. დავიწყებთ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პრეპარატებიდან, თუმცა ამას ალბათ ჩვენ ისევ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი კოლეგები ჯანდაცვის სამინისტროდან გვეტყვიან და ჯანდაცვის სპეციალისტები, რომელი სფეროებია, რომელი დარგებია ყველაზე მნიშვნელოვანი იმისათვის, რათა ჩვენი შეზღუდული რესურსები მივმართოთ ამ დარგების შესასწავლად. როგორც საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლობა, ისე ადგილობრივი მწარმოებლების ასოციაცია არ ეთანხმება იმ აზრს, რომ შესაძლოა ბაზარზე ადგილი ჰქონდეს კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევის ფაქტზე. თუმცა ამის დასადასტურებლად მზად არიან, რომ სააგენტოსთან ითანამშრომლონ. რაც შეეხება მეზობელ ქვეყნებთან შედარებით საქართველოში მედიკამენტებზე ფასტაშორის სხვაობას, საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ შესაძლოა შემოღებული იყოს ფასტ რეგულირება, რა აზრსაც ადგილობრივი კომპანიების ასოციაცია არ იზიარებს. ირინა ჭელიძე აღნიშნავს, რომ ამის ერთადერთი შედეგი იმპორტის შემცირება და წამლების დეფიციტი იქნება.
ამჟამად ოლიგოპოლიის ან მონოპოლიური ტიპის პრობლემას ჩვენი ასოციაციის კუთხით ვერ ვხედავთ, თუმცა ახლა მაღალია საზოგადოების ინტერესი, კვლევა ალბათ ამაზე საწინააღმდეგო არაფერი არ იქნება, ჩატარდეს კვლევა, ჩატარდეს ალბათ კვლევაც დაადასტურებს რომ ესე. რაც შეეხება სეგმენტის მოცვას, ალბათ ცოტა ძნელი იქნება განსაზღვრა რომელი სეგმენტი დაიწყოთ. შესაძლებელია აღებული იყოს სხვა სეგმენტი, რომელიც მოიცავს სასიცოცხლო მნიშვნელოვან პრეპარატებს, რომელიც ძირითადად გამოიყენება რაღაც ქრონიკული დაავადების გამო, ეს არის ჩემი ვარაუდი. მინდა ჩვენ გქონდა სამუშაო შეხვედრა კონკურენციის სააგენტოსთან და კონკურენციის სააგენტოს თქვა ძიების პროცესშია, საიდან დაიწყოს. ყველა აღნიშნავს იმას, რომ ისეთი საღი კონკურენცია საქართველოში, სადაც შეიძლება ბევრ ქვეყანაში არ იყოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუნდაც იმის გულისთვის, რომ კონკრეტ სააგენტომ კარგად გაეცნოს ამ ბაზრის ამ სიტუაციას, ის ნამდვილად უფლებამოსილია, რომ შეამოწმოს ეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ნახავენ იმას, რასაც ჩვენ თვითონ დარგის მონაწილეები ამას აღნიშნავთ. არასამთავრობო სექტორი ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების ქვეშ მოქცევის მომხრეა, ამბობენ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მომხმარებლის უფლებებს არავინ დაიცავს. საშუალება აქვთ ამ სფეროში, ახლა ფარმაცევტულ სფეროში თუნდაც კომპანიებს იმისათვის, რომ სხვადასხვა манипуляციების საშუალებით ზეგავლენა მოახდინონ მომხმარებლის გადაწყვეტილებაზე, ექიმების ქცევაზე, ფასებზე, ხარისხზე. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელია, რომ მას დარჩეს ეს სფერო, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სფერო, სახელმწიფოს მხრიდან ყოველგვარი ჩარევის გარეშე. ჩარევა გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფომ დააწესოს ქცევის წესები, რომლებიც უნდა იყოს აუცილებელი ყველა კომერციული კომპანიისათვის და ეს ქცევის წესები, ამ ქცევის წესების მიზანი უნდა იყოს ის, რომ კონკურენცია არ შეიზღუდოს. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით ადგილობრივი ხელისუფლების მიერ დაანონსებული მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები 2019 წელს სავარაუდოდ ვერ განხორციელდება. გაპანოვის ქუჩისა და ბალახვანის კიბეების რეაბილიტაციისათვის ქუთაისის მერია მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში თანხები არ გაითვალისწინა. პროექტის თანახმად 2019 წელს არ მოხდება არც ბოტანიკური ბაღიდან წმინდა გიორგის ეკლესიასთან დამაკავშირებელი საფეხმავლო ხიდის მშენებლობა. რაც შეეხება მერის გიორგი ჭიღვარიას თავად დაპირებას რიონისპირა სახლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით მერიას პროექტისათვის საჭირო თანხები არ დაუთვლია. ქუთაისის მერიაში არ უარყოფენ, რომ კონკრეტულად ამ პროექტებისათვის თანხები მობილიზებული არ აქვთ. მერის საფინანსო სამსახურის უფროსი დავით ნიშნიანიძე ქუთაისი პოსტთან ამბობს, რომ ბიუჯეტის პროექტში ტურისტული ინფრასტრუქტურისათვის 800.000 ლარია გათვალისწინებული. მისივე განმარტებით ბალახვანის კიბეების რეაბილიტაცია ტექნიკური დეტალების გამო ვერ მოხერხდა. კონკრეტულად ტერიტორიის ნაწილი, სადაც ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს, ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია და მისი გადმოცემა ქალაქისათვის ამ დრომდე არ მომხდარა. რაც შეეხება რიონისპირა სახლებს, ნიშნიანიძე აღნიშნავს, რომ ამ დრომდე პროექტის დაფინანსებაზე არ არის ოფიციალურად გადაწყვეტილება მიღებული. ძალიან მაგარ ბავშვებზე უნდა მოგიყვეთ, ახლა ქართლიჯის დახმარებით, რომლებიც მე-6 კლასის მოსწავლეები არიან და ხელნაწერი წიგნები შექმნეს. პროექტის ფარგლებში, რომელსაც მათი მასწავლებელი ხელმძღვანელობს, ჩვენ ვქმნით ხელნაწერ წიგნებს, მათ საკუთარი ხელით შექმნეს და გააფორმეს წიგნის ყდები. ყდაზე წარწერები, მრგლოვანი ნუსხური და მხედრული ამბანის ასოებით არის გაკეთებული. ჭუბერში ნენსკრა-ჰესის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოები კი გრძელდება. ამ ეტაპზე ნენსკრა-ჰიდროს კონტრაქტორი სამშენებლო კომპანია ივლისში სტიქიის შედეგად დაზიანებული გზების აღდგენას ახორციელებს. გზის ამ მონაკვეთით ასევე მოსახლეობა ისარგებლებს. დეტალები კი უკვე სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. სოფელ ჭუბერში ნენსკრა-ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები განახლდა. ამჟამად 5 ივლისის სტიქიით დაზიანებული გზის მონაკვეთის აღდგენა მიმდინარეობს. ეს პროცესი საერთო ჯამში მდინარის დინების მიმართულების შესაძლებლად დროებითი არხის გაყვანას, ნაპირის გამაგრებას, ქვაყრილის მოწყობასა და შემდეგ დინარის პირვანდელ კალაპოტში მოქცევას გულისხმობს. სამუშაოებს ნენსკრა-ჰიდროს სუბკონტრაქტორი კომპანია ქართული სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. ამ გზის აღდგენით ისარგებლებს ტიტასში მაცხოვრებელი 4 ოჯახი და ასევე პროექტი. მნიშვნელოვანი ამ მონაკვეთის აღდგენა, რის შემდეგაც ასევე გაგრძელდება შემდეგი დაზიანებული მონაკვეთების აღდგენა. ადგილზე დასაქმებული არის 10-მდე მძიმე სამშენებლო ტექნიკა, ექსკავატორები, ბულდოზერი და თვითმცლელები, დასაქმებული ადგილობრივებიც.
მოსახლეობასთან ერთად აღდგენილი გზით მძიმე ტექნიკამ უნდა ისარგებლოს, რომელიც ნესკრა ჰესის კაშხლის ასაშენებლად შესაბამის ტერიტორიამდე მასალებს გადაიტანს. გზის ამ კონკრეტული მონაკვეთის დასრულებას ნესკრა ჰიდრო დაახლოებით 3 კვირაში გეგმავს. აღნიშნული გზა გამოყენებული იქნება როგორც ადგილობრივი მოსახლეობის მიერ, ასევე აღნიშნული გზა მოემსახურება ჰესის მშენებლობის ძირითად სამუშაოებს, კერძოდ ეს არის მისასვლელი გზა კაშხლის სამშენებლო ტერიტორიასთან. ჰესის მშენებლობის წინა მოსამზადებელი სამუშაოები მოიცავს ხიდებისა და გზების რეაბილიტაცია მშენებლობას, სამშენებლო ბანაკის მშენებლობას და ელექტროგადამცემი ხაზების მოწყობას. ვიდრე საქმე ელექტროგადამცემ ხაზებამდე მივა, მდინარის მიერ წაღებული გზა სრულად უნდა აღდგეს. რის შემდეგაც ჭუბერის თემის სოფელ ტიტას მოსახლეობა გადაადგილების თავდაპირველ მარშრუტს დაუბრუნდება. აქ როგორც ხედავთ, გზა წაღებულია, იქ დაუხერგია და აქეთ გადმოსულა და წაუღია. ასეთები არის, აქ კიდე 2-3 ადგილას არის, იქ ჩასვლამდე, ასახვევამდე. გოჩა ცინდელიანი სწორედ სოფელ ტიტას მაცხოვრებელია. სტიქიამდე ჭუბერის ცენტრში მანქანით რამდენიმე წუთში ჩადიოდა. დღეს კი ტყეში გამავალი მძიმე ტექნიკისთვის განკუთვნილი სათადარიგო გზით სარგებლობს, რომელიც თოვლის მოსვლისთანავე სავარაუდოდ ჩაიკეტება. ამიტომ ის ერთ-ერთი პირველია, ვინც ივლისამდე არსებული გზის აღდგენას ელოდება. წარმოიდგინეთ, თქვენ იქედან ძლივს რო გადმოხვედით თქვენი ჯიპით და რაღაცა, იქ გვიწევს ყოველდღიურად მოძრაობა. და ძალიან ძნელია ეს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მე მუშაობთ მანქანით თითქმის ყოველდღე მიწევს იქეთ სიარული, სხვებიც დადიან ქვევით, სახლი აქვთ ჩემ მეზობლებს. ეს გზა კიდე ახლა გესმა დაიწყო უკვე, ნესკრა ჰიდრო, გამგეობა, ყველაფერი, ყველა ერთად თანამშრომლობთ და როგორც ხედავთ, იქ ქვევით ტექნიკა რომ მუშაობდა, იქ დაიწყეს უკვე მუშაობა და იმას რომ დაამთავრებენ, მე აქეთ უნდა წამოვიდნენ. გზების აღდგენის შემდეგ ნესკრა ჰიდრო ჭუბერში 3 ხიდის მშენებლობას გეგმავს. კომპანიაში ვარაუდობენ, რომ ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი ინფრასტრუქტურული სამუშაოები სრულად 2019 წლის ბოლოს დასრულდება. ავეჯის წარმოებლებიც იმათ რიგებში არიან, ვინც კადრების დეფიციტზე ბოლო დროს ბევრს საუბრობენ და რა თქმა უნდა ეს გასაკვირი არც უნდა იყოს. გამოწვევა კვალიფიციური კადრების ბაზარზე არსებობისა საქართველოში ნამდვილად რეალურია და ჩვენი შემდეგი სტუმრების წარდგენებით რა თქმა უნდა იმის თქმას, რომ ერთ კომპანიაში დასაქმებული 5 ადამიანი სურათ სხვაგვარად წარმოაჩენს, სულაც არ შევეცდებით, თუმცა ფაქტია, ჩვენს გარშემო ხშირად გვრჩება ძალიან საინტერესო ადგილობრივი ბიზნესები, რომლებიც დაინტერესებულ ადამიანებს მრავალფეროვან არჩევანს და თანაც ინდივიდუალურ პროდუქტს თავაზობენ. ყველა ამ კრიტერიუმს ერთადაც ცალკე JK სტუდიო 2016 წლიდან აკმაყოფილებს. ავეჯის მწარმოებელი კომპანია ბაზარზე სწორედ ამ დროს გამოჩნდა და მომხმარებელს ნატურალური ხის მასალის და მეტალისაგან დამზადებული პროდუქცია შესთავაზა. თავდაპირველად ეს იყო მეგობრების მიერ სამოყვარულო დონეზე დაწყებული საქმიანობა. მოგვიანებით უკვე ბიზნეს სქემა და ერთდროულად რამდენიმე მიმართულებაც მოიცვა. რა უნდა მოვკითხოთ და რა შეიძლება მიიღოს, თუ კი JK სტუდიოს მიაკითხავთ ამას სტუმრებს უკვე საქმიანი დილის მაყურებლებისათვის დეტალურად მოვიკითხავთ. ბექა ჯიჯიაშვილი JK სტუდიოს დამფუძნებელი და ირაკლი ხელაძე ამავე JK სტუდიოს დამფუძნებელი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. 2016 წელს დაიწყო, მაგრამ 2017-ში დარეგისტრირდით. დღეს რას წარმოადგენს JK სტუდიო? თავდაპირველად დავიწყებ. მოგესალმებით მაყურებელს. თავდაპირველად ეს სამოყვარულო დონეზე ეგრეთ წოდებული სანათებით დავიწყეთ. როგორც ყველა წარმატებული ბიზნესი ავტოფარეხიდან ირაკლისთან მუშაობდით ავტოფარეხში და იყო ისეთი მომენტები, როცა რაღაც ჩვენი თუ აწყობდით რაღაცებს, მე ვცდილობდი. თქვენ თვითონ გჭირდებოდეთ თუ უბრალოდ გააწყოთ რომ გაგეყიდათ და რატომაც არა? არა, თავიდან არ გვიფიქრია საერთოდ რომ რეალიზაციაში გაგვეშვა. უბრალოდ სუვენირის სახე მივეცით და სასაჩუქრეთ დავამზადეთ ჩვენი ერთ-ერთი მეგობრისთვის. მე აღმოჩნდა რომ ეს Facebook-ზე ეგრეთ წოდებული სოციალური ქსელით გაპიარებული რაღაცა პროდუქტი საკმაოდ ისეთ მიმზიდველი გამოდგა. თუ რაღაც მომენტში ხო, მე რატომაც არა. გადავწყვიტეთ რომ რაღაცა მიგვეცა შედარებით უფრო კომერციული სახე ამ ყველაფრისთვის და დავიწყეთ შექმნით გვერდი, დავიწყეთ რაღაცების კეთება, მოვიძიეთ რაღაცა ელექტრო რაღაც დეტალები და ამ დეტალებით შევეცადეთ რომ რაღაც სანათები გვეკეთებინა. დასაწყისი იყო ყოველ შემთხვევაში ეს. დიზაინის თქვენი იყო? დიზაინის ჩვენი იყო, კი. მასალას საიდან იღებდით? იმიტომ რომ ნატურალურ ხეზია საუბარი, მე რაც Facebook-ზე თავდაპირველად რკინა მეტალით გამოკეთებდით სანათებს და მასალა უშუალოდ ელიაოზე ფეხი დავდიოდით, ესე არჩევ რკინებში იქეკები. როდეს მეკონიათ იქამდე შეხება რკინასთან პროფესიით? პროფესიით მე სახელმწიფო მართვის მოხელე ვარ იდეაში.
ჯიჯი არქიტექტორია ცოტა ახლოა ჩვენ სფეროსთან რა სახელმოღვაწეობთ, მაგრამ არა, უფრო ეს შინაგანი გამოძახილი და უფრო ის რა ჩემი ჰობი მაგალითად ხატვაა, ხატვასთან დავაკავშირებ, ეკა არქიტექტორი, მე ცოტა დიზაინი, მე ვიზუალი, ცოტა ისეთ თემები და ცოტა ეს და ხო, ბოლო-ბოლო შეიქმნა ავეჯის კომპანია. ის სანათებიდან გადავходით ავეჯზე. ეს რამდენი ხანში მოხდა ეს გადასვლა? მხოლოდ სანათებზე რამდენი ხანი იყავი და შემდეგ უკვე ავეჯი რა ეტაპზე გამოჩნდა და რა თავიდან დაიწყო სანათები და მე ნელ-ნელა პარალელურ რეჟიმში შემოვიდა უკვე ავეჯი, იმიტომ რომ მოთხოვნა წარმოიშვა ახლა. მოვიდა მომხმარებელი და იცით რა, აი თუ შეგიძლია რომ აი მაგალითად გამიკეთო რაღაც სხვა, ანუ სანათი კარგია, მაგრამ აი ტუმბოზე რო იყოს მაგალითად ეს სანათი დამაგრებული და არ ცილდებოდეს, ну რა თქმა უნდა შეგვიძლია. ხო, და ბარემ ტუმბოსაც გავაკეთებ და ეს ნელ-ნელა მივყევით, მე გავფართოვდით, მე რაღაც მასიური სახე მივეცი. გაფართოვდით დღეს რა ეტაპზე ხართ, იმიტომ რომ ფაქტია რომ სულ სხვადასხვა მიმართულებები არის. ერთი არის კინოზე მუშაობა და მეორე არის უკვე ხის მოძიება, რომელიც ნატურალური უნდა იყოს, დამუშავდეს, ფორმა მიეცეს, შესაბამისი ვთქვათ, საღებავი იყოს შერჩეული და ასე შემდეგ. სადმე ან გადაკვალიფიცირება დაგჭირდა თუ თქვენით სწავლობთ, საიდან სწავლობთ? კვალიფიკაცია ზოგადად ირაკლის კვალიფიკაციას არის ეგრეთ წოდებული ინტერნეტ სივრცე. მოვიძია აბსოლუტურად ყველაფერი, საიმისოთ რომ შედუღება მეკეთებინა და ეს შედუღება მეკეთებინა პროფესიონალურ დონეზე უფრო და არანაირი სერტიფიკატი ამისთვის საჭირო არ ყოფილა თურმე. ვაკეთებ შედუღებას, ну ერთ-ერთი ყველაზე სუფთა შედუღება არის, ანუ იუველირული შედუღება ქვია ეს ეწოდება. სვარკა on camp-ს ეძახიან, სხვანაირი სტილია. ხო, და დიზაინი როცა იქნება, იქ არ უნდა იყოს რა. კი, ეს გადაბმის ადგილები, რაღაც დეტალები არის ესეთი მომენტი. ну ამჯერად ჩვენ ვართ ძველი მაუდის ფაბრიკის ტერიტორიაზე. სივრცეც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ინდუსტრიული ავეჯის სტილი რაღაც მომენტში უხდება ჩვენ სივრცეს. შთაგონების ფერი კარგი გარება. სახელოსნო გვაქვს აქ. ну სამომავლო გეგმებზე რაც შეეხება, არის ესეთი მომენტი, როდესაც ჩვენი სივრცე არ ეძლევა იმის საშუალებას, რომ ეს შოურუმი ეგრეთ წოდებული იმ მოცემულ ფარტში გონდეს. დღეს როგორ ყიდით, ან როგორ გიკავშირდებიან ინდივიდუალური შეკვეთა? სოციალური ქსელის საშუალებით. კი, საიტმა როგორც ესეთი არ იმუშავა ისე კარგად, როგორც სოციალურმა ქსელმა. ამ ეტაპზე საიტის მომენტი შეჩერებული გვაქვს და ძირითადი აქცენტი გვაქვს გადატანილი სოციალურ ქსელზე. ანუ დამკვეთი სოციალური ქსელით პოულობთ, ვინც დაინტერესებული ავეჯით, გიკავშირდებათ და აღწერს როგორი უნდა იყოს მისი კონკრეტული თუ აქვს თვითონ მონახაზი თავში ადამიანს, ხო, თვითონ გვეუბნება, მიახლოებით მონახაზს, შეუძლია ჩვენთან მოვიდეს, ადგილზე გავუკეთოთ მონახაზი. ძირითადად Google-თან საიდანაც პოულობენ მიახლოებით თავის ვარიანტს, ამას ჩვენ გიგზავნიან, არის რენდერები არარეალური, მაგალითად, იმიტომ რომ იქ ხა ადამიანი თუ თვითონ პროფესიულად ვერ ერკვევა, შეიძლება რაღაც ინტერესზე რაღაც მოეწონოს, რაც არარეალურია, მაგრამ ნუ იქ მე და უკვე კონსულტაციას გავდივართ. მაგალითად ბარის კამი, რომელსაც რაღაც ორი ფეხი აქვს, მარტო წინ და უკან არაფერი არ აქვს, ნუ მეუბნებით რომ ეს გადაიღუნება, იცით და მოდი. ხო, უკანაც რაღაცა გავუკეთო, რამოს გავხო და ესე კონსულტაციით რაღაცა ნელ-ნელა მე იწყობა რაღაც. ძირითადად რა ტიპის ავეჯს აწყობთ ხოლმე? ისევ კინა და ხე არის მხოლოდ? კინა და ხე, კი, ძირითადად არა, საერთოდ მუშაობთ მარტო ხის და მეტალის ავეჯზე. მხოლოდ ნატურალური? ნატურალური ხე, კი, ნატურალურ ხეს ყიდულობ ბაზარზე, მე ჩემით ვამუშავებ. ვებავთ, ლაქავთ, რაც საჭიროა. სულ 5 ადამიანი მუშაობს. კი, დასაქმებელად ყავს ჩვენს გარდა კიდევ 3. ანუ ჩვენს ფიზიკურად ჩართულები ვართ. ან დაიქირავეთ უკვე თანამშრომლები გაფართოების კი, ჩვენ ყავს 3 თანამშრომელი ყავს, ანუ მე და ირაკლიც უშუალოდ ჩართულები ვართ. ეს დირექტორი ტიპები არ ვართ, ძალკე არ ვარზივართ. ანუ ინტეგრირებული ხართ თლიანად ამ კი, რა თქმა უნდა, მე ჩემი ასისტენტი მყავს, ირაკლის თავისი ასისტენტი ყავს და დღის განმავლობაში დილით ჩვეულებრივად მივდივართ, ვიცვლით კომბინეზონებს, ვიცვლით და მუშაობთ. საინტერესო ამ ხრივ ანუ სანამ კითხავს დასვამ, ფასები როგორი არის? ანუ არსებულ ბაზართან არსებულ საშუალო ფასებთან მიმართებით თქვენი კომპანია რას თავაზობს და ვიზე არის გათვლილი ეს პროდუქცია რომელსაც თქვენ იცით როგორ არის ანუ საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასებია იმიტომ რომ როგორც ესეთი მასალა თვითონ მეტალი და ხე არც თუ ისე იაფი სიამოვნებაა მაგრამ ხო მაგრამ ახლა თუ შევადარებთ ლამინატს ან კიდე რაღაც MDF-ს ან რაღაც ეგეთ მასალებს გამოდის ისე რომ საკმაოდ ხელმისაწვდომია და ჩვენთან ან ხის მასალით ავეჯის შეძენის შემთხვევაში იღებ
იგივე ფასად თითქმის გაცილებით ნატურალურ ხო და შენ დიზაინს ერგება არის ხელნაკეთი რასაც გვეტყვით აი იმას მოვარგებ და ანუ ორმაგად კმაყოფილი რჩება ხოლმე დამოუკიდებელ ავეჯს აკეთებს თუ მაგალითად როცა სახლს სჭირდება მოწყობა ხის ანუ ადგილზე დამონტაჟებით და ასე აი მივდივართ მე და ბექა გვიეკავენ მივდივარ დამკვეთთან ჩვენ თვითონ ვუკეთებთ დიზაინს, ან ოთახი იქნება, ეს სახლი იქნება, გვაქვს მაგალითად ახლა შეკვეთა, სადაც თითქმის მთლიანი სახლი არის საძინებელი, ბარი, ესეთი რაღაცები, რკინის კონსტრუქციები ბარის თავზე. ამას ჩვენ თვითონ ვუხაზავთ, ვაძლევთ ამ ვარიანტებს, მე თვითონ ადამიანი თავისითაც რაღაცებს პოულობს, მე ვაერთებთ, გვაშვალებთ და ვიღებთ საბოლოო შედეგს. ვისაც სახლის რემონტთან რაიმე შეხება ჰქონია, ან მეგობარს მაინც ჰქონია, თარიღები არის მნიშვნელოვანი. და 5 ადამიანი შემდგარი გუნდი ერთი და შეკვეთის შესრულებას, რომელიც შეიძლება მთელ სახლს არ მოიცავს, მაგრამ არის მაგალითად მაგი და სკამებით. რა დრო გჭირდებათ ამისთვის? არის ხოლმე, ნუ დედლაინები სირთულეს გააჩნია. ჩვენ შემთხვევაში ახლა 10-15 დღე სიტყვაზე აი 2-3 მინუტის შემთხვევაში არის ავსებით შედარებით ბაზარზეც როგორი დედლაინებიც არის მისაღები. და ამასთან ერთად ქართულ ბაზარზე თავარი პრობლემა რაც არის ერთია დედლაინების დადგენა და მეორე ის დედლაინები თითქმის არასდროს არ სრულდება, შეიძლება არის ესეთი მომენტი, რომ პროცესში ვცდილობთ კონტაქტი არ შევწყვიტოთ დამკვეთთან და ანუ როცა ნივთი წინ მიიწევს ატყობინებთ და ვატყობინებთ, ანუ ვუგზავნით ონლაინ, შეუძლია ნახოს, რომ აი მაგალითად რკინის კონსტრუქცია აწყობილია, ვუგზავნით სურათებს ანუ მობილური კონტაქტი არის კლიენტთან და თუ თვითონ უნდა რომ მოვიდეს ნახოს, მაგალითად ან უცებ გადაიფიქრა იცი რა, აი მაგალითად ხის დაფერო, აი იცი გადავიფიქრა, იატაკის სხვა ფერი მაქვს, შეუძლია მოვიდეს სანამ რაღაცა პროცესში ვარ და შეცვალოს ეს რაღაც ეს არანაირად არის საინტერესო არის კიდე ერთი ის გასაგებია რომ ეს გარაჟიდან უკვე აი 5 ადამიანებს ასაქმებთ და პრინციპში უფრო გაიზარდეთ, თუმცა სათხედავთ კომპანიის მომავალს აი უახლოეს პერიოდში როგორ გინდათ რომ განვითარდეს და წარმოდგენაში რა გაქვთ? ხო, ნუ პირველ რიგში რაც ჩვენ გვინდა ახლა ამ ეტაპზე არის ის მომენტი რომ შოურუმი გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ უფრო მეტმა ხალხმა გაგვიცნოს პროგნოზების გაკეთება ძალიან რთულია, მით უმეტეს ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ყოველ დღე ახალი სიურპრიზია. ჯერ ერთი რომ ყველაზე რთული რაც არის, ის არის რომ ანუ სამუშაო კადრი არ გვყავს. ძალიან ბევრჯერ დავდეთ ჩვენ ვაკანსია სიტყვაზე, გამოხმაურებელი იყო. სასურველი ხო, ვერ შევარჩიეთ. ეს არის დაბალკვალიფიციურობის ბრალი თუ კიდე სხვა ფაქტორები არის? სხვა ფაქტორებიც არის, დაბალკვალიფიციურობა აბსოლუტურად არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ადგილზე ანუ სწავლა შეიძლება, როგორც მე ვისწავლე, სიტყვაზე შეუძლია სხვასაც მოვიდეს ისწავლოს. ანაზღაურებადი დავწერეთ, თან კიდე მეორე მომენტი გქონდა, რომ რაღაცა იქნებ მოვიტყუოთ ეს ხალხი. არის კიდე მეორე მომენტი, მე ვფიქრობ, რომ უფრო შეურაცხყოფას არავის არ მივაკეთებ, მაგრამ სიზარმაცეც არის ქართველი კაცის გენებში ეტყობა. იმედი მაქვს, რომ თქვენ სიზარმაცე არასდროს დაგძლევთ და კიდევ უფრო მეც საინტერესო პროექტს შესთავაზებთ. გამოწვევა პრობლემა რჩება, ესე იგი კომპანიის გეგმაში არის თუ არა და თუ განიხილავთ სხვა მიმართულებითაც მუშაობას, იმიტომ რომ სანათებიდან გადაходით ავეჯზე, რამე სხვა არ არის? ჯერჯერობით არა, იმიტომ რომ ჯერჯერობით გვინდა რომ ეს ავეჯის კუთხე, ეს ხე და მეტალი მთლიანად მოვიცოთ, ცოტა გავფართოვდეთ ინდუსტრიაში გავიმართოთ რაღაცა. ხო, ანუ პრეტენზია გვაქვს ნატურალურ ეს ნატურალური პროდუქტი ხის და მეტალით მიიღება. კიდე ერთი საინტერესო ფაქტორი არის, შემოძა ეკონომიკის მინისტრი საუბრობდა, ხო ზოგადად ავეჯის სექტორზე საქართველოში, რამდენად ცარიელი არის ეს სექტორი. ხედავთ თუ არა სივრცეს, რომ აი მოთხოვნა არის, პრინციპში ჩემი სუბიექტური დაკვირვება არის, რომ ამ მიმართულებით მოთხოვნა არსებობს, თუმცა რაღაც პრინციპში ბაზარზე ხშირად ისე ხდება, რომ აი რთული არის სასურველი ნივთის აღმოჩენა და შემდეგ კი, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება მაინც არის დეფიციტურად რაღაც ყოველ შემთხვევაში ბევრის კითხვა. აი ხო რაც გვაქვს არის ანუ რაც საქართველოში არის ლამინატის ეგრეთ წოდებული ლამინატის ავეჯი. იმდენად იაფფასიანია და საკმაოდ ტოქსიურია. მე ანტირეკლამას არ ვაკეთებ, მაგრამ ზოგადად ვამბობ. ნატურალური ხეს არც უნდა შეადარო, ეს ცხადი არის თავში. რომ ანუ ეს კონკურენცია არსებობს, ყოველთვის არსებობს და იქნება. უბრალოდ არის ესეთი მომენტი, როდესაც ეს რკინის ხის ავეჯი
რამოდენიმე კომპანია ვართ, ვინც კონკრეტულად ამ მიმართულებით ვაკეთებ თავის. როგორც ამინაც ყავს მომხმარებელი, ასევე ხესი. ჩემი კითხვა უკვე იმის შეეხებოდა, რომ მომხმარებელი არიან მომხმარებლების საკმაო რაოდენობა, რომელსაც მეტის გადახდა უნდა და უნდა უფრო ასეთი ხო, ამას გულისხმობ და ანუ გაიზარდა თუ არა ამ ხრივ ბაზარი ეს მაინტერესებდა. ნუ ჩვენ არ გვიგძვნია, ნუ საწყისად რა თქმა უნდა, როცა არ ვიყავით ასე თუ ისე ცნობადები, რა თქმა უნდა, ქონდა ეგ მომენტი, მაგრამ მოცემულ მომენტში არ გძნობთ მომხმარებლის ნაკლებობას. სამუშაო დეფიციტი არ აქვს. ხო, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან გაიზარდა, ხალხი უკვე თვითონ ხვდება იმას, რომ იცი რა, ჯობია სახში მქონდეს ნატურალური ხე, ჯობია რომ არ იყოს რაღაც ქიმიური შენაერთები და ცუდი ლაქით დამუშავებული, ასე რომ გადმოდის ნელ-ნელა ხალხი ნატურალურზე და უფრო აფასებს ხეს რა და ეს ჩვენ შეგვეხო და კმაყოფილებით ვარ და რაც შეეხება კონკურენციას, ბევრი კარგი ფირმაა. Facebook გვერდზე მეც ახლა რომ ვუყურებ ვაკვირდები, ბევრი ქართული კარგი ფირმა აწარმოებს ავეჯს, ადგილობრივს და მივესალმები ამ ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის მისასალმებელია. ისინი რომ რაღაცას კარგს აკეთებენ, ჩვენ ფორმატზე გავუგებთ. ხო, რაღაც სტიმულია და ამან მეგისურვებთ რომ უახლოეს მომავალში უკვე შოურუმთან დაკავშირებით პრეზენტაცია გქონდა საქმიანი სტუდიაში. ბევრი წარმატებები მინდა გისურვოთ სტუდიაში ბექა ჯიჯიაშვილს და ირაკლი ხელაძეს JK სტუდიოს დამფუძნებლებს მასპინძლობდით. გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი უნდა შემოგთავაზოთ ახლა, გავიგოთ როგორი ამინდი იქნება მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში და მე უკვე ბუკა პეტრიაშვილი შემოგვიერთდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მგონი ყოველდღიურ რუბრიკად ჩამოყალიბდა TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტთა წარდგენა ჩვენი მაყურებლებისათვის და იმედი მაქვს, რომ ამ ერთგვარ ტრადიციას არც დავარღვევთ. ძალიან საინტერესო ბიზნესები და მათი დამფუძნებლები გვყავს მაყურებლისათვის კიდევ ბევრი წარსადგენი. ანა, მოგესალმები. მოგესალმები მაყურებლებს, გვიან შემოვიერთით დღეს და მეც დღევანდელ სტუმარს და კომპანიას, რომელსაც დიდი წარდგენა არ ჭირდება, ჩანთებისა და აქსესუარების წარმოებელი გეფერინი მომხმარებლისთვისაც კარგად ნაცნობი და დაფასებული ბრენდია. კომპანია, რომელიც წლის განმავლობაში უცხოეთში 4 ბრენდული მაღაზიის გახსნას ისახავს მიზნად, არც ხარისხს, არც ამბიციებს და არც წარმატებას უჩივის. კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მათთვის შესაძლოა სწორედ TBC-ის ბიზნეს დაჯილდოება იყო, სადაც წლის ქართული პროდუქტის ნომინაციით ფინალისტებს შორის უკვე დასახელდნენ. ვიდრე ილია გეფერიძე შემოგვიერთდება, ნინი ლონგურაშვილის მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ ულამაზესი ჩანთების სამყაროდან.
ჩანაფიქრი ერთი და მარტივი იყო. საქმეს, რომელსაც ილია გეფერიძე თავის მეუღლესთან ერთად ხელს მოკიდებდა, საქართველოსთვის უცხო ხილი უნდა ყოფილიყო. ხოდა არჩევანიც ჩანთების, უпростоრედ მაღალი ხარისხის ჩანთების წარმოებაზე შეაჩერა. თავიდანვე იცოდა, რომ სირთულების გადალახვის გარეშე წარმატებას ვერ მიაღწევდა. ამასაც შეეჯახა. დაბრკოლებების უკან მოტოვება მაჩვენა, რომ ეს საქმე მისია. ძველი სამსახური წარსულში დატოვა და თავიდან ბოლომდე ჩანთების კერვას მიეცა. TBC ბანკში მუშაობამ კი ბიზნესის აწყობა გაუადვილა. ბანკირის ტვინით დათვალა, გაანალიზა და პერსპექტივაც დაინახა. რადგან საქართველოში არ არსებობდა მსგავს სფეროში გამოცდილება, ჩვენც პრობლემა შეგვექმნა. 8 თვე მოვუნდით, რომ ერთი კარგი ჩანთა გამოგვეშვა, რომელიც ჩვენ მოგვეწონებოდა. ჩვენ ავნებდებოდით, ვაგზელებდით მუშაობას და მივიღეთ ის პროდუქცია, რაც ჩვენ მოგწონდა. ჩანთის შეკრვის პრინციპებსა და საწარმოს მუშაობას თურქეთში გაეცნო. მასალაც იქვე შეარჩია. იხსენებს, რომ საქართველოში ბიზნესის დაწყების შემდეგ ჩანთის შეკრვაში გამოცდილი მუშახელის პოვნა ძალიან გაუჭირდა, რადგან ამ პროდუქტის მასიურად წარმოება ტექნოლოგიების უმაღლეს დონეზე ცოდნას მოითხოვდა. არც ეს აღმოჩნდა მისთვის დაბრკოლება, რადგან მიმართულება თავიდანვე განსაზღვრული ჰქონდა და ზუსტად იცოდა, რომ მომხმარებლის არჩევანი მხოლოდ ერთზე, გეფერინზე უნდა შეჩერებულიყო. როდესაც წარმოება დავიწყეთ, ვიცოდით, რომ ჩვენი პროდუქცია არ იყო ისეთი ხარისხის, რომელიც ჩვენ გვიდა და შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ გაგვიყიდა ისეთ ფასში პროდუქცია, რასაც მომხმარებელი ადვილად მიიღებდა გადაწყვეტილებას. დავიწყეთ პროდუქციის გაყიდვა 7-დან $22 ფარგლებში. სულ მოგვიყიდა მთლიანი პროდუქცია. შემდეგ პროდუქციაზე იყო გარანტია, როდესაც გვიბრუნებდნენ ჩვენ პროდუქციას რაღაც ხარვერის გამო, ამას ჩვენ სასიკეთოდ ვიყენებდით და იმ ხარვეს ვასწორებდით. ძალიან დადებითად იმოქმედა გარანტიამ, როგორც მომხმარებელზე, ასევე პირადად ბრენდზე და კომპანიაზე. ტყავის შემცველების ფასი მერყეობს 45-დან $119 ფარგლებში და ტყავები მერყეობს $119-დან $299 ფარგლებში. საქართველოში გვაქვს 4 გაყიდვის წერტილი, აქედან 3 თბილისში და 1 ბათუმში, რაც შეეხება საექსპორტო ქვეყნებს. საექსპორტო ქვეყნებში წარმოდგენილი ვართ 9 ქვეყანაში, ჯამში 38 გაყიდვის წერტილი. შეცდომებს არ შეუშინდა, იცის, რომ შეცდომები მოსულა. ამიტომაც წარმოების 3 წლის თავზე დაბრუნებები 7%-დან 0.02%-მდე შემცირდა. ამას თავის ახსნაც აქვს. წარმოებაში მისეული ხარისხის გარანტია დააწესა. ტყავის შემცველზე 6 თვის, ტყავზე კი 1 წლის განმავლობაში ჩანთას ნებისმიერი დაზიანების შემთხვევაში შეაკეთებენ. ამ სტრატეგიამაც გაამართლა და ბრენდს განვითარების საშუალება მისცა. დღეს გეფერინის გაყიდვების 70% ექსპორტზე, 30% კი ქართულ ბაზარზე მოდის. აქტიური და შემტევი სტრატეგიით გეფერინი ბამბუკის ზრდის სისწრაფით ტყავის აქსესუარების ბრენდად ჩამოყალიბდა. ვიდრე დაჯილდოების თემაზე გადავიდოდეთ და ესეც მართლა მაინტერესებს, რა აზარტია გეფერინისათვის კიდევ ერთი ჯილდოსთვის კონკურენცია. გეფერინის 2018 წლის მონაგარი უნდა მოვეკითხოთ ჩვენ სტუმართან. ილია გეფერიძე გსტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად. მე თავში დავანონსე 2018-ის გეგმა იყო +4 ქვეყანა. შესრულდა ეს გეგმა წელს? ერთი ქვეყანა უკვე შევასრულეთ, ჰონკონგი, რაც შეეხება 3 ქვეყანას, მიმდინარეობს მოლაპარაკები, როგორც მოიხსენება ჩვენ ჩინეთში ვიყავით შანხაიში გამოფენაზე. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენმა პროდუქცია, გვაქვს უამრავი შემოთავაზება და დღეს ჩვენ უკვე განვიხილავთ როგორი კუთხით შევიდეთ უმსხვილეს ჩინეთის ბაზარზე. თუმცა ჯამში დღეს ხართ 9 ქვეყანაში და 38 სავაჭრო ჯამში ამ ქვეყნებში. ამაში საქართველოს შედის 4 გაყიდვის. არა, 42 გვაქვს ჯამში. აქედან 4 არის საქართველოში და 38 არის ახალგაზრდად. როგორ უმკლავდებით მთლიან დატვირთვას, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხნის კომპანია მიუხედავად ძალიან წარმატებული ისტორიისა, ყოველთვიურად და ყოველსეზონურად განახლებადი ამბებისა, რომელსაც ჩვენ მოყვებას ვაცნობთ ხოლმე. მინდა გითხრათ, რომ 4 წელიწად ნახევარს მოიცავს გეფერინის ისტორია და ამ ხნის განმავლობაში ერთი დღე დაგვისვენია ჩვენ. 24 საათის რეჟიმში მუშაობთ, თან საათობრივი განსხვავება ძალიან დიდია, თქვათ ამერიკას და საქართველოს შორის, ჰონკონგსა და ჩინეთს შორის და ამ ურთულესმა მუშაობამ გამოიღო ეს შედეგი, რაც გვაქვს. გასაკეთებელი კიდევ ბევრი გვაქვს ჯერ, რაზეც მუშაობთ ყოველდღიურად. დავამატეთ 2 ახალი პროდუქტი, ეს არის ფეხსაცმელები და აქსესუარები, რომელიც საკმაოდ წარმატებით გაიყიდა მიუხედავად 2 თვისა და ასევე 2019 წელს დასახული გვაქვს მიზნად, რომ მაქსიმალურად დავხვეწოთ ფეხსაცმელები და აქსესუარები, რომ საექსპორტოდ შევთავაზოთ ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტი. ჯერ იყიდება მხოლოდ შიდა ბაზარზე. და აქაც იგივე პრინციპია, რომ მომხმარებელთან კომუნიკაციას განაგრძობთ გაყიდვის შემდეგაც? რა თქმა უნდა.
რა თქმა უნდა აუცილებლად ეს არის ჩვენი პირობა. ჩვენ აღვიქოთ ამას როგორც აი ჩვენი საკუთარი, აი როგორ არის ჩვენი ოჯახის წევრია გეფერინი რა და როდესაც ჩვენ მას ვყიდით, ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია ის რომ ჩვენ მასზე ვინმე რაიმე ცუდი თქვას. როდესაც რაღაცა ფიქსირდება, აი არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის სურათია რა სიტყვის მომხმარებელი. თავარია რომ მას ის კმაყოფილება შეუსო. გქონია შემთხვევა, როდესაც დაგვიბრუნებია პროდუქცია, თანხას დაგვიბრუნებია და აი მაქსიმალურად ვცდილობ ამას ჯამში წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი შეადგინა. ნინიმეც ახსენა თავში, რომ პირველად ტყავის შეძენა თურქეთში მოხდა, როდესაც გეფერინი იწყებდა მუშაობას. დღეს საიდან იღებ ნედლეულს და მე მაინტერესებს ამ 9 ქვეყანას და 38 წერტილს როგორ ამარაგებთ, რა პრინციპით ნაწილდება? მოკლედ თურქეთიდან ვიღებთ ეხაც ნედლეულს, მაგრამ მინდა გავამახვილო ყურადღება ჩვენი პროდუქცია არის ნედლეული არის ძალიან მაღალი ხარისხის, კონკრეტულად ტყავზე გეტყვით, ვიღებთ მხოლოდ A კატეგორიის ტყავს. რაც შეეხება მომარაგებას, საქართველოში წარმოება ყველა პროდუქცია, ანუ აუთსორსინგს არ ვეწევით ამ ეტაპზე და ყველა პროდუქციის მომარაგება ხდება საქართველოდან. რა არის კომპანიის აი უახლესი გეგმები, ანუ არა მხოლოდ რაღაც რამდენიმე თუნდაც 1 წლიან განმავლობაში, არამედ ფართოდ რო შევხედოთ ჭრილს, მაგალითად აი 2-3 წლიანი ხედვით რო ავიღოთ, რას ფიქრობთ, საით უნდა წავიდეს თქვენი კომპანია? ჩვენ რასაც ვხედავთ, ეს არის რომ საზოგადოებრივ ტანსაცმელზე მოთხოვნა არის დიდი. ჩვენ აქსესუარები თითქმის შევავსეთ, მაგრამ ეხა გვინდა 2019-ში დავიწყოთ კიდევ ტანსაცმლის წარმოება. ჩვენ თუ ტანსაცმლის წარმოებას დავიწყებთ, ეს გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ მომხმარებელს შევთავაზებთ თითქმის სრულ ასორტიმენტს ტანსაცმლის. ჩანთიდან დაწყებული, ფეხსაცმლით გაგრძელებული. დიახ, და ეს არის ჩვენი მიზანი. საქართველოში გეგმავთ რომ გაზარდოთ მაღაზიების რაოდენობა გეფერინის ბრენდით? დიახ, იგეგმება 2019 წლის 20 იანვარს გეგმავთ თბილისის მონში მაღაზიის გახსნას, სექტემბერში უკვე გავხსენით ის პოინტში. გასულმა პერიოდმა გვაჩვენა რომ ქართული ბაზარი არის ძალიან მზარდი და ამიტომ ქართულ ბაზარსაც დავუთმეთ. რეგიონალურ განაწილებასაც ხო არაპირებთ სამომავლოდ, ანუ მხოლოდ თბილისი და ბათუმი არა და კიდევ სხვა წერტილი ხო შეიძლება შეემატოს. არის ინტერესი კონკრეტულად ქუთაისიდან და დანარჩენ რეგიონებზე ფიქრობთ ამ ეტაპზე არ არის საჭირო. თუ გავხსნით ეს იქნება ქუთაისი. ყველაზე მეტად მაინც რაზეა მოთხოვნა გეფერინი ჩანთებთან ასოცირდება პირველ რიგში. ყველაზე დიდი წილი ისევ ჩანთებს უკავია? კი, 71% უკავია ამ ეტაპზე ჩანთებს. ყველაზე დიდი მოთხოვნა. ჩვენც ეგეთი გათვლილ აქვს, რომ თავარი პროდუქტი არის ჩანთა და დამატებითი პროდუქტები არის აქსესუარები. მაგრამ ფეხსაცმელებზე ვამყარებთ ძალიან დიდ იმედებს და გასულმა 2 თემაც გვაჩვენა, რომ ფეხსაცმელები ძალიან დიდ წილს დაიკავებს ჩვენ რეალობაში. საფასო სეგმენტით ერთ კონკრეტულ ნიშას ემსახურებით და არ არის ეს ძალიან იაფი პროდუქტი. ეს ხარისხის ხარჯზე არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, შეიძლება თუ არა გადაიხედოს, რომ უფრო დიფერენცირებული იყოს ხო ფასებიდან გამომდინარე. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბრენდის კონცეფცია იყო ესეთი, რომ ჩვენ მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა განსხვავებული სტილის პროდუქცია ხელმისაწვდომ ფასად. ჩვენ რასაც ვქნით ეს პროდუქცია არის ძალიან ძვირადღირებული. ანუ ძალიან დიდი დრო იხარჯება თანამშრომლებს. ეს არ არის ხელნაკეთია, 80% ჩვენი პროდუქცია არის ხელნაკეთი. ფასებსაც შეეხება ძალიან ხელმისაწვდომი ფასები გვაქვს და ჩვენ ამის გაზრდას არ ვაპირებთ. იგივე გავრცელდება ფეხსაცმელებზეც, აქსესუარებსა და ნებისმიერ ჩვენ დამატებით პროდუქტზე. ანუ ახალი პროდუქტი მოექცევა ბრენდის კონცეფციაში. საწარმო, თქვა, დანადგარების დამატება დაგჭირდათ ახალი პროდუქტებიდან გამომდინარე. თავიდან დავიწყეთ 60 კვადრატული მეტრით და დღეს ვართ უკვე 500 კვადრატულ მეტრში. ჩვენი საწარმო ვითარდება და დღესაც ვეღარ ვეტევით უკვე იმ ახალ საწარმოში, რომელიც 2 თვის წინ გადავედით, ასე რომ შეიძლება 2 წელიწადში უკვე ახალი ფართის მოძიება დაგვჭირდეს. დარწმუნებული რომ ძალიან მალე გაფართოვდებით და ბევრ საინტერესოს შესთავაზებთ მომხმარებელს და მინდა ვეკითხო ბოლოს რა თავის საყვარელ თემას. კი, მიყვარს რა საერთოდ გამარჯვების შემთხვევაში იმ 3 ჯილდოდან რომელიც თბილისის ბიზნეს დაჯილდოებას აქვს შემოთავაზებული. ძალიან ბევრი ვიფიქრე ამ თემაზე. ჩვენ გვაქვს 9 ონლაინ საიტი, ყველა ქვეყანას აქვს თავისი ონლაინ საიტი, ამას ჩვენ ხელშეკრულება მოიცავს მას, რომ ახალი საიტი გაიხსნას, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ ონლაინ საიტს სჭირდება განვითარება, ალბათ ავირჩევ ონლაინ საიტს. შეჯერებით ეს არის ყველაზე პოპულარული არჩევანი. ხო, ნახოთ, გამოჩნდება ბევრი. მხოლოდ გუშინდელიდან მოყოლებული ვითვლი, მაგრამ ეს მაინც ბევრი ბიზნესი ხო შეიძლება გასცნობ. წარმატებას გისურვებთ, არა მხოლოდ დაჯილდოების ფარგლებში, ზოგადად დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრ საინტერესოს მოვუყვებით გეფერინთან დაკავშირებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა სტუმრობისათვის. ილია გეფერიძეს, გეფერინის დამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. მცირე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს ისევ ჩვენს ეთერში და მალე დაგიბრუნდებით.
კვირის დასაწყისში მოუყევით მაყურებელს ამბავი, რომელიც Financial Times-მა დაწერა და სადაც ავტორი ამბობდა, რომ რუსი ალექსანდრე პროკოპჩუკი ინტერპოლის პრეზიდენტობის ერთ-ერთ კანდიდატად სახელდებოდა. დღეს პროკოპჩუკი ვიცე-პრეზიდენტის პოსტს იკავებს და ამ თანამდებობაზე 2016 წელს მოხვდა. იქამდე 2011 წლიდან რუსეთში შინაგან საქმეთა სამინისტროს ინტერპოლის ეროვნული ცენტრალური ბიუროს ხელმძღვანელი იყო. საინტერესო ამბავი კი ის არის, რომ მისი კონკურენტი ამ პოსტზე ინტერპოლის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი სამხრეთ კორეელი კიმ ჩენ იანგი იქნება. დიდი კონკურენცია და შედეგებს დღეს გავიგებთ. ორგანიზაციის პრეზიდენტის არჩევნები სწორედ დღეს უნდა გაიმართოს, ვიდრე წინასწარ ორივე კანდიდატზე ერთი-ორ ტკბილ სიტყვას თავად ალექსი პეტრიაშვილისგან მოვისმენთ. მე მხოლოდ შეგახსენებთ, რომ ინტერპოლის ყოფილი პრეზიდენტი ჩინელი მენ ჰუნვეი 29 სექტემბერს საფრანგეთიდან ჩინეთში გაემგზავრა, რის შედეგად გაუჩინარდა. მოგვიანებით ოფიციალურმა პეკინმა დაადასტურა, რომ ინტერპოლის პრეზიდენტი დაკავებულია და მას ხრთამის აღებაში ადანაშაულებენ. თანამდებობიდან რომ მოხსნიდნენ ამას არც არავის გაკვირვებია, ალბათ მოკლედ რა ხდება მთავარ სამხედრო ქსელში მსოფლიოს მასშტაბით, ამას ალექსი პეტრიაშვილი გვეტყვის, მე მივესალმებით უკას და შეგვიძლია გადავიდეთ რა ხდება მართლაც მოგესალმებით ანა ზაზა, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა წარმატება ვისურვო ჩვენს დელეგაციას. დღეს საქართველოს ევროკავშირთან აქვს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ამაზე ვრცლად ისაუბრა ანამ გადაცემის დასაწყისში და მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი უნიკალური ფორმატი აქვს საქართველოს, როგორც არ აქვს აღმოსავლეთ პარტნიორობის არც ერთ სხვა ქვეყანას, ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებებს ეწერება ხელი და ეს დიალოგი ევროკავშირთან კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ კიდევ უფრო გაღრმავდეს ჩვენი ევროინტეგრაციული პროცესი და კიდევ უფრო წინ წავიდეთ იმ სანუყარი ოცნების და მიზნის აღსრულებაში, რასაც ქვია საქართველოს ევროკავშირში და რა თქმა უნდა ნატოში გაწევრიანება. დიდი არეულობა, დიდი გაუგებრობაა და დიდი უკმაყოფილებაც არის უკვე მსოფლიოში. იცით რომ ლიტვის სეიმა, ლიეტუვის სეიმა მიიღო გადაწყვეტილება, უკრაინა გამოეხმაურა შესაძლო შედეგს რუსი მთავარი პოლიციელის, ესე ვთქვათ, მსოფლიო საპოლიციო ინსტიტუტის ხელმძღვანელად და მთავარ შეერიფად მოვლენების შემთხვევაში ლიეტუვა იმუქრება, რომ ეგრევე დატოვებს ინტერპოლის რიგებს, უკრაინაც ანალოგიურად აცხადებს, რომ შეწყვეტს მის წევრობას. ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან გავლენიანმა სენატორებმა მიმართეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, ეს არის ორმხრივი დემოკრატებმაც და რესპუბლიკელებმაც, ჰელსინკის კომისიაში შემოვალმა წევრებმა, მათ შორის არის ჯინ შაჰინი, მათ შორის არის მარკო რუბიო, მიმართეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, რომ ყველა ღონე იხმაროს იმისათვის, რომ არ დაუშვას რუსი პროკოპჩუკის არჩევა ინტერპოლის ხელმძღვანელად. რა საფრთხეები შეიძლება იყოს ბუკა იმ შემთხვევაში, თუ კი იგი გახდა, ასე ვთქვათ, ინტერპოლის ხელმძღვანელი, რა შეიძლება გამოიყენოს სუბიექტურად და როგორ შეიძლება წარმართოს? უკვე ამეთი სარგებლობს ამ პროკოპჩუკის სერვისებით, ესე ვთქვათ, პოლიტიკური სერვისებით სარგებლობს რუსეთი. ყველაზე თვალნათელი მაგალითი ამისა არის ვლადიმერ პუტინისთვის, ესე ვთქვათ, დაუძინებელი მტრის ბილ ბროუდერის, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მინდა რომ შევახსენო, რომ არის ამერიკული წარმოშობის ბრიტანელი ბიზნესმენი, რომელიც იყო, ესე ვთქვათ, პირდაპირ მოკავშირე პარტნიორი სერგეი მაგნიცკის. მაგნიცკი კვლელობა განხორციელდა რუსეთის ციხეში და შემდგომ ამისა ბილ ბროუდერი ჩაუდგა სათავეში მაგნიცკის სიის შემუშავებას და სანქციებში მოყვა რუსეთის მთელი რიგი მაღალჩინოსნებისა და ევროპული ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპული ქვეყნები ერთმანეთის მიყოლებით იღებენ ამ მაგნიცკის სიასთან დაკავშირებით. პუტინისთვის მართლაც დაუძინებელი მტერია როგორც ჩანს და შესაბამისად ერთ-ერთი ასეთი ესე ვთქვათ დაუძინებელი მტრის მოსაშორებლად მან არ იკმარა ის რომ ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობაზე იყო 6 ქვეყანაში დააკავეს ესე ვთქვათ წითელი ცირკულარით ბილ ბრაუდერი, მაგრამ 6 ევროპულმა ქვეყანამ რა თქმა უნდა დაუყოვნებლივ გაათავისუფლა, იმიტომ რომ აქ ერთნიშნულოვნად იყო პოლიტიკური
საფუძვლები მის დაკავებაში. ინტერპოლს საკუთარი აღსრულების სისტემა არ გააჩნია, უბრალოდ ის ეს არის მაგიური წითელი ცირკულარის, ესე ვთქვათ, ინფორმაციის დისტრიბუირების ძალიან ზუსტი და ადეკვატური შეფასებები წავიკითხე. რამდენიმე ეს იგივე იყო, ვთქვათ, იგივე არის პროკოპჩუკის არჩევა ინტერპოლის პრეზიდენტად, რომ ესე ვთქვათ, ჯონ გოცი დაენიშნათ ნიუ-იორკის მთავარ შერიფად და მას გამოეწერა სანქციები იმ მოსამართლეებზე, ვინც გაასამართლა გამბინოს კლანი. ამერიკელი სენატორების წერილში არის, რომ ეს იგივეა, რომ მელა შეუშვა საქათმეში მის მთავარ დარაჯად. უნდა აღინიშნოს, სხვათა შორის, რომ ძალიან ცლად არის ესეთი პარალელი გავრცელებული 40-დან 45 წლამდე. წინამორბედი ამ ორგანიზაციის, ინტერპოლის ორგანიზაციის იყო საერთაშორისო კრიმინალური საგამოძიებო კომისია, რომელსაც არ გაუკვირდება ალბათ არავის, ხელმძღვანელობდნენ კალტენბრუნერი, გეიდრიხი და კიდევ ორი სხვა SS-ის უმაღლესი რანგის გენერლები, რომელიც არიან იდეის და სულის ჩამდგმელები და ავტორები ჰოლოკოსტის და ათეულობით მილიონი ადამიანის მოკვდინების. პირდაპირი პარალელი კეთდება ამ დანიშნვასთან, პირდაპირი ეს არ არის, რა თქმა უნდა, დღეს ესე ვთქვათ, ანალოგიური რეჟიმი, მაგრამ ამ ფორმებით, მაგრამ რომ ეს რეჟიმი რო კლავს, ამაში არაერთხელ დავწმუნდით, შეიძლება მასშტაბები სხვა არის, უბრალოდ არ შეიძლება ამის დაშვება. რუსეთში ყოფილი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კი აცხადებს, რომ საერთოდ რუსეთი უნდა გაირიცხოს ინტერპოლის შემადგენლობიდან. როგორც ჩანს, ალბათობა ძალიან მაღალია მისი არჩევის და ამას მოყვება ამ ერთი ინსტიტუციისაც, ესე ვთქვათ, ფუნქციონალური მოშლა. ჩემი აზრით, იმიტომ რომ წარმოუდგენელია რუსი გენერლის ხელმძღვანელობით ინტერპოლმა იმუშაოს და არ შეასრულოს შემდგომში პოლიტიკური დაკვეთება. გარდა იმისა, რომ დაკარგოს პატივისცემას, ალბათ ძალიან ბევრ ქვეყანაში შეიძლება ითქვას, რომ მისი იმიჯი, რეპუტაცია სერიოზულად დაზიანდა, როდესაც ყოფილი პრეზიდენტი ინტერპოლის ჩინელი ლიონიდან გაემგზავრა ჩინეთის მიმართულებით და გაქრა მისი მეუღლე აცხადებს, რომ მას თვეზე მეტია უკვე არავითარი ინფორმაცია და კომუნიკაცია არ აქვს მასთან და არ გამორიცხავს, რომ საერთოდ ცოცხალიც აღარ იყოს. და ამითაც კი ძალიან საკმაოდ დაზიანდა ინტერპოლის თვითონ ავტორიტეტი და თვითონ იმიჯი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს კიდევ არაფერია იმასთან შედარებით, ჩინეთმა მაინც აღიარა, გამოაცხადა, რომ დაკავებულია კორუფციულ, ესე ვთქვათ, დანაშაულებთან დაკავშირებულ წაყენებულ ბრალდებებთან დაკავშირებით და გაცხადდა. შემდგომ მისი, ესე ვთქვათ, გადაყენებაც მოხდა და აკმაყოფილეს მისი განცხადება და უკვე აგერ მივედით ამ რეალობამდე, მივედით აქამდე, რომ რუსი ჩინოვნიკი გახდეს. ეს დიდი მარცხი იქნება დემოკრატიული თანამეგობრობის, ეს მთელი ერთი თვის განმავლობაში ძალიან მაგრად იყო შეფუთული. არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ ესე მიზანმიმართულად და წყალებში, მაგრამ ობიექტურად უნდა ითქვას, რომ წარმატებით იმუშავა რუსეთმა, რომ მოეპოვებინა მხარდაჭერები. ეხლა გამოსავალი ამაში არის ის, რომ 80% ინტერპოლის დაფინანსების მოდის დემოკრატიულ სახელმწიფოებზე. დემოკრატიულმა სახელმწიფოებმა ან არჩევამდე უნდა ეს ძალიან მკაფიოდ გააგებინონ, რომ ამ ინსტიტუციის ფუნქციონირება სერიოზული საფრთხე შეექმნება და შეიცვალოს გადაწყვეტილება რუსეთმა, ან არჩევის შემდეგ უკვე კონკრეტული ნაბიჯები და სანქციები არჩევის შემდეგ იგრძნობენ ან უნდა იგრძნოს რეალურად. ამერიკის შეერთებულ შტატებს ამის გაკეთება არ უჭირს. საერთაშორისო ორგანიზაციებიდან გასვლა, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ძლიერი მხარეა. ამ ადმინისტრაციის ჰობი არის შეგვიძლია ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი ადმინისტრაციის და ამასთან დაკავშირებით დიდი პრობლემები არ უნდა ქონდეს. პრინციპში რო შევაჯამოთ, შეგვიძლია თუ ეს ადამიანი აირჩიეს ამ პოსტზე, შეიძლება მომდევნო კვირის განსახილველი
საკითხიც იყოს და შევეხოთ ორი სიტყვით, თუ არა და ის მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი, რა თქმა უნდა, შავი ღრუბელი დაასტრიალეს მოკლედ ამ ორგანიზაციას. ლიონის თავს, სადაც არის ნამდვილად შტაბინა, ეხლა ამ წუთას ეს ყველაფერი დუბაის თავს ხდება, იმიტომ რომ დუბაიში მოძრავია ეს ღრუბელი. ეს კონგრესი, მაგრამ მომენტალურად გადაინაცვლეს. თავარ კაბინეტში თუ გაიმაგრა, რა თქმა უნდა და იმედი მაქვს მაინც რომ რაღაცა არაორდინალური გადაწყვეტილება იქნება მიღებული და კორეელის ესე ვთქვათ გულშემატკივრობას მოუწოდებ ევროპულ და ამერიკულ ხელისუფალს, რათა ეს მართლაც რეალურად ახსოვდეს. ჩვენი ქვეყანაც მიიღებს ამაში მონაწილეობას, ამ არჩევნებშიც მონაწილეობას, როგორც 192-დან ერთ-ერთი წევრი და დარწმუნებული ვარ, რომ სწორ გადაწყვეტილებასაც მიიღებს. ოფისშიც ყავს წარმომადგენლობა. ლიონის ოფისში საინტერესო ამას შეძლებენ. პრინციპში ამერიკის შეერთებული შტატები ვახსენეთ და ამ კვირას ამერიკის შეერთებული შტატები პირდაპირ ბმაში არის საუდის არაბეთთან, ეს ბოლო პერიოდის თემა ჯამალ ხაშოგის ყოლობასთან დაკავშირებით. ტრამპმა და მისმა ადმინისტრაციამ გამოაქვეყნეს საპასუხო წერილი, მოკლედ მთელი ამბები არის. რა ხდება ამ მიმართულებით მერობები გუშინ გავრცელდა განცხადება, იყო ამის მოლოდინი, რომ სამშაბათს გახდებოდა ოფიციალურად ცნობილი ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია. თეთრმა სახლმა გაავრცელა განცხადება ჯამალ ხაშოგის ყრილობასთან დაკავშირებით, მაგრამ თუ განვიხილავთ, თუ დავაკვირდებით ამ განცხადებას, საერთოდ განცხადება იწყება America First, ამერიკა უპირველეს ყოვლისა. პირველი ნაწილი საერთოდ ეძღვნება ირანის, ესე ვთქვათ, მიერ ტერორიზმის მხარდაჭერას, ირანის მიერ იემენში ამბოხებულთა მხარდაჭერას, სხვათა შორის ერთი წამით მინდა ყურადღება გამომახვილო, რომ იემენში მართლაც რეალურად ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე დგას სამყარო, იქ 85,000-მდე ბავშვი არის უკვე შიმშილისგან დაღუპული და 10 მილიონზე მეტ მოქალაქეს იემენის მოქალაქეს ემუქრება რეალურად ძალიან სერიოზული ჰუმანიტარული კატასტროფა თუ არ მოგვარდა. ბოლო განცხადებები არის, რომ ჰუსიტების ლიდერი და ასევე დევნილობაში მყოფი იემენის ხელისუფლება მზად არის გაეროს მიერ წარმოებულ მოლაპარაკებების პროცესში ჩაერთოს. ჰუსიტები წარმოადგენენ შიიტ მუსლიმებს, რომელსაც ხარს უჭერს ირანი. რომელსაც ხარს უჭერს ირანი, ხოლო დევნილობაში მყოფი ხელისუფლების ხარდამჭერი არის საუდის არაბეთის მიერ ორგანიზებული კოალიცია და ამ კოალიციას, სადაც შედის ემირატების და სხვა სუნიტი მუსლიმანი სახელმწიფოები, ხარს უჭერს ლოგისტიკურად სადაზვერვო ინფორმაციებით ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი და გერმანია. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი საუდის არაბეთის ტერორიზმის წინააღმდეგ და მეამბოხეთა წინააღმდეგ ბრძოლის. რა თქმა უნდა, ტრამპმა და თეთრმა სახლმა გაამახვილა ყურადღება 450 მილიარდ დოლარზე, რომლის ინვესტიციასაც აპირებს საუდის არაბეთი ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკაში. ასევე 110 მილიარდი აქედან მიდის სამხედრო შეარაღების შესყიდვაზე, ხოლო დანარჩენი 340 მილიარდი სხვა სფეროების მიმართულებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია ხაზს უსვამს საუდის არაბეთის თანამშრომლობას ფასების, ნავთობზე ფასების დაწევის მიმართულებით, რომ მან პრეზიდენტმა ამ მიმართულებით ასე ვთქვათ და საუდის არაბეთის სამეფო ოჯახმა გაითვალისწინა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის წუხილი და დღეს უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ბრენტის ნავთობის ფასი 14 თებერვლის მერე პირველად $63 დაბლა ჩამოვიდა. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ შეიძლება ცოტა უხეშად არის, თუმცა რაც პრაგმატულ და საკმაოდ ესე რეალისტურ საქმეებზე მეტნაკლებად გაიცვალა თუ არა, ყოველ შემთხვევაში თავისი ზეგავლენა მოახდინა ამან ჯამალ ხაშოგის ყოლობის გამოძიებასა და თვითონ განცხადებაში ნათქვამია ზაზა, რომ შესაძლებელია რომ ასე ვთქვათ მემკვიდრე პრინცი მუჰამედ ბინ სალმანი იყო ინფორმირებული, შესაძლებელია არა. ესე ორაზროვნად არის, თუმცა ამერიკის სადაზვერვო სამმართველომ
პირდაპირ დაადასტურა, რომ ეს მთელი ეს ოპერაცია შეთანხმებული იყო მემკვიდრე პრინცთან, ამ საქმესთან კავშირი არ ქონდა მოქმედ მეფეს საუდის არაბეთის. ძალიან საინტერესო ინფორმაციებიც ვრცელდება სხვათა შორის, რომ შესაძლოა მემკვიდრე პრინცის ჩანაცვლება მოხდეს მოქმედი მეფის ერთადერთი ძმით, ცოცხალი ძმით, მეფე არის 82 წლის, ხოლო მისი ძმა არის 76 წლის, ის რაღაცა პერიოდი ქვეყნიდან გასულიც იყო, მას მერე რაც წინააღმდეგი იყო მუჰამედ ბინ სალმანის, ესე ვთქვათ, მემკვიდრე პრინცად დასახელების, ის 40 წლის მანძილზე ითავსებდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის პოსტს და მას აქვს მთელი რიგი, ესე ვთქვათ, სამეფო ოჯახის წევრების, რომლებიც შედიან დიდ საბჭოში, მათი მხარდაჭერა და მას აქვს ასევე დასავლეთის მხარდაჭერაც. ამასთან დაკავშირებით ვრცელდება ინფორმაციები, რომ ეს მხარდაჭერა საკმაოდ სერიოზულია, თუმცა ამ ეტაპზე მეფე ერთმნიშვნელოვნად მაინც მხარს უჭერს თავის ვაჟს მუჰამედ ბინ სალმანს და ჯერჯერობით იმის ნიშნები, რომ ეს ცვლილება მოხდება, არ არის, თუმცა მომავალში როგორ განვითარდება მოვლენები, არავინ იცის. ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გადადგა ნაბიჯი კონკრეტული, ესე ვთქვათ, შეიძლება ესეც ითქვას, პრაგმატული, ძალიან ხელშესახები თანამშრომლობის სასარგებლოდ ამ ადმინისტრაციამ. პარტნიორობამ ითამაშა თავისი როლი. ძალიან სერიოზული კრიტიკის ქარცეცხლში ხდება ამ განცხადებისთანავე, ხდება თუ მივადევნებ თვალყურს, ძალიან სერიოზული კრიტიკა წამოვიდა თეთრი სახლის ადმინისტრაციისა და უშუალოდ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მათ შორის საკუთარი პარტიელებიც მუდმივად აკრიტიკებდნენ ამაზე. კი, ნამდვილად ასე არის, რომ რეალურად ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ განცხადებით დაკარგა ის ლიდერობა, რომელიც მას ჰქონდა მსოფლიოში მორალური ლიდერის სტატუსი ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, რომ შეგახსენებთ, რომ ჯამალ ხაშოგი არ იყო ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, მაგრამ მას ჰქონდა იქ ცხოვრების უფლება, ნებართვა და იყო ვაშინგტონ პოსტის კონტრიბუტორი, მუშაობდა ვაშინგტონ პოსტისთვის და აშუქებდა საუდის არაბეთის და რეგიონის საკითხებს. ერთმნიშვნელოვანია, რომ მისი მკვლელობა განხორციელდა ძალიან დაახლოებული პირების მიერ. 11 ადამიანი არის მიცემული პასუხისგებაში საუდის არაბეთის პროკურატურის მიერ. იმ 17 ადამიანი და რომელიც მონაწილეობდა და რომლის მიმართაც სანქციები დააწესა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ამ 11-დან 5-ს ემუქრება სიკვდილით დასჯა. როგორც ჩანს, საბოლოო ჯამში ესეც დარჩება. ერთი მნიშვნელოვანი დეტალია, რომ თვის ბოლოს გაიმართება დიდი ოცეულის შეხვედრა არგენტინაში, ბუენოს-აირესში და გავრცელებული ინფორმაციით მუჰამედ ბინ სალმანი მიიღებს ამ შეხვედრაში მონაწილეობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა ვადევნოთ თვალყური თუ როგორ იქნება დამოკიდებულება დიდი ოცეულის ლიდერების მის მიმართ. არ მგონია, რომ განსაკუთრებულად თბილი მიღება იყოს, იმიტომ რომ მგონი აგზნობინებენ რეალურად უნდა აგზნობინონ, რომ რაღაცა პასუხისგებლობა უმაღლეს დონეზე უნდა იყოს მიღებული და ამ შემთხვევაში რაღაცა კონსენსუსური გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული, იმიტომ რომ ადამიანის უფლებების, ესე ვთქვათ, ძირითადი ფუნდამენტის შერყევა არ არის მისაღები არავისთვის, იმიტომ რომ თუ დაუბრუნდებით იგივე რუსეთის თემას, მაშინ მათაც კი მაინც და მაინც შებოჭილები არასდროს არ იყვნენ ამ მიმართულებით, მაგრამ მათაც კი ამ შემთხვევაში გაიხსნება თელფეხი. არგუმენტირებას ყოველ შემთხვევაში მეტად ფართო დიაპაზონი. მნიშვნელოვანია სხვათა შორის ისევ ჯერ კიდევ თურქეთის როლი, თურქეთი არ ჩერდება ამ მიმართულებით, ითხოვს გაეროს მიერ ამ გამოძიების ჩატარებას, დასკვნის დადებას და შესაბამისი სანქციების და ზომების მიღებას. თურქეთი
ერთი ესე ვთქვათ ამ თემაში აქტიურად არის ჩართული ის ითხოვს და ამერიკის შეერთებული შტატებისგანაც ითხოვს ამ ხარდაჭერას რომ იმ 11 პირზე რომელზეც არის გამოცხადებული ეს ესე ვთქვათ უკვე ბრალდება თურქეთისთვის გადაცემაში ესე ვთქვათ მიიღოს მათი მხარდაჭერა თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში ქონდა თავის კოლეგასთან პომპეოსთან ქონდა შეხვედრა აქ ძალიან ბევრ თემებზე იქნებოდა საუბარი ერთ-ერთი მთავარი და უმნიშვნელოვანესი მაინც რა თქმა უნდა ერთი ეს არის ფეთულა გულენის გადაცემის საკითხი, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამხედრო ტექნიკური თანამშრომლობა, რომელიც ეხება პეტრიოტების სისტემის დაყენებას, რუსული S-400-ების შესყიდვაზე ვარის თქმას და ამერიკული F-35-ების შესყიდვას ამასთან კავშირში. პრინციპში ვინაიდან ჩვენი დრო პრინციპი იწურება, შენ რუსეთი და თურქეთი ახსენე და მოკლედ არ ამ თემის გარეშეც პრინციპში დღეს ვერ ესე წავიდოდით. რა ხდება ამ შემთხვევაში ერდოღანის და პუტინის თავს მათ მოაწერეს ახალ ხელშეკრულებას ხელი 2015 წელს რუსული თვითმფრინავის ჩამოგდების შემდეგ 2016-ში მოხდა ურთიერთობების პირველი ნორმალიზება და დღეს რასაც ვადევნებთ თვალყურს სტამბულში ამ შეხვედრის დროს იყო დიდი ესე ვთქვათ დიდი რამბების ურთიერთგაცვლა 4000 ადამიანი ესე ვთქვათ ესწრებოდა ამ ცერემონიას ზღვის ნაწილში შავი ზღვის ნაწილში დასრულდა უკვე მილსადენის ესე ვთქვათ მშენებლობა ეხლა დარჩა სახმელეთო ნაწილი 2019-ის ბოლოს უნდა დასრულდეს თურქსტრიმის მშენებლობა, რომელიც გაატარებს 31.5 მილიარდ კუბურ მეტრ გაზს წელიწადში, აქედან ნახევარი დარჩება თურქეთის მოსახლეობას და მეორე ნახევარი უნდა წავიდეს უნგრეთის, იტალიის საბერძნეთის მიმართულებით, აი ამ დიდ აურზაურში და ასეთ თემებში, როგორიც არის ჟამალ ხაშოგის მკვლელობა, სირიაში დაძაბულობა, იემენში ესეთი დაპირისპირება და როგორც აღნიშნე ინტერპოლის პრეზიდენტის არჩევა, თურქეთის და რუსეთის პრეზიდენტები რეგიონის ასე ვთქვათ ორი ძლიერი ფიგურა ამ ტერმინით შემოვიფარგლებოდი ახერხებს რომ თანამშრომლობის ძალიან სერიოზული წერტილები იპოვოს მაინც და მაინც ეს ჩვენთვის განსაკუთრებულად სახარბიელო არ არის ჩვენ შესაბამისად ჩვენი საგარეო დიპლომატიური აქტივობა კიდევ უფრო მეტად უნდა გავაძლიეროთ იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატების იქნება ეს თურქეთის მიმართულებით ნატოს სხვა წევრების მიმართულებით იმიტომ რომ რეგიონში ასეთი ორი ძიმე წონოსანის განსაკუთრებული ესე ვთქვათ სასიყვარულო ურთიერთობები დამას არის ზუსტად მაინც და მაინც ახარბიელო ჩვენთვის არ უნდა იყოს ქვეყნისთვის რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და ძირითადი მოკავშირე ყავს სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები რომელთან ურთიერთობაშიც განსაკუთრებული სასიყვარულო ესე ვთქვათ დამოკიდებულებით არ გამოირჩევიან არც ერთი არც მეორე რეგიონული ლიდერები. ანა პრინციპში ამ რუბრიკაში კაცებმა იმდენი ვისაუბრეთ რომ დასასრულს შეგვიძლია განვუხდეთ ეს პრეროგატივა და გენერალური ბალანსი რო არ დაიღოს უღრმესი მადლობა ამ შეძლებებისთვის მადლობა პუკა მიმოხილვისათვის ტრადიციულად მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მსოფლიო როგორც ასეთი როგორც საქმიანი სტუდიაში ეტევა ხოლმე. ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი იყო ჩვენთან შემდეგ ოთხშაბათ ძალიან საინტერესო მომხმარებლობით ასევე და რა თქმა უნდა ორშაბათობით Forbes-ის ბლოგს უნდა გაეცნოთ ამ კვირაში საინტერესო აპარატი. შეიძლება იყოს არჩევნებთან დაკავშირებით არჩევნების შემთხვევა და არაფერი არ არის თუ ოთხშაბათს არ გამოვხდა ან სამშაბათს იქნება ან ხუთშაბათს მოკლედ შემდეგ კვირასაც საერთაშორისო ამბებით არ დაგტოვებთ მაგის გარეშე ნამდვილად არ მოგაკლებთ. მადლობა პუკა ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. დაბრუნდით საქმიანი პირდაპირ ეთერში სადაზღვევო კომპანია GPI ჰოლდინგი რეპროდუქციული მედიცინის ცენტრ უნივერსთან ერთად ახალ პროგრამას იწყობს, რომელიც ფარგლებშიც GPI-ის ჯანმრთელობის დაზღვევა სხვა სამედიცინო მომსახურებებთან ერთად უშვილობის და ორსულობის განმეორებითი დანაკარგების პირველად დიაგნოსტიკას დაფარავს. თანამშრომლობის მემორანდუმი კომპანიებს შორის უკვე გაფორმებულია. დეტალები მარიამ ადამიანის სიუჟეტიდან უნდა შევეტყოთ და სტუმრებთან ერთად კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას გაგიზიარებთ.
საქართველოში უკანასკნელი 20 წლის მანძილზე დემოგრაფიული სიტუაცია მკვეთრად არის გაუარესებული. აღნიშნულ პერიოდში მოსახლეობის კვლავ-წარმოება ძირითადად უარყოფითი იყო. მიუხედავად ბოლო რამდენიმე წლის დადებითი ტენდენციისა, ვითარება კვლავაც საგანგაშო რჩება. გარდა სოციალურ-ეკონომიკური მიზეზებისა, არასახარბიელო დემოგრაფიული სიტუაციის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სახელდება მოსახლეობის გაუარესებული რეპროდუქციული ჯანმრთელობა. დღეისათვის ქვეყანაში 10-15,000-მდე უშვილო წყვილია, რომლებსაც სათანადო დიაგნოსტიკისა და მკურნალობის პირობებში შესაძლოა ჰქონდეთ შვილის გაჩენის შანსები. სწორედ ამ პრობლემის აღმოსაფხვრულად პირველად ქართულ სადაზღვევო ბაზარზე GPI ჰოლდინგის ჯანმრთელობის დაზღვევა უშვილობის დიაგნოსტიკას კლინიკა უნივერსის ბაზაზე სრულად დაფარავს. პროგრამის ფარგლებში GPI-ის ჯანმრთელობის დაზღვევა ასევე სხვა სამედიცინო მომსახურებებთან ერთად ორსულობის განმეორებითი დანაკარგების პირველად დიაგნოსტიკასა და სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების დიაგნოსტიკასაც 100%-ით დააფინანსებს. ფორმდება მემორანდუმი ერთ-ერთ წამყვან სადაზღვევო კომპანიასთან GPI ჰოლდინგთან, რამე თუ მათი მომხმარებლები ასევე ჩაერთონ ამ პროგრამაში. ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია იმისთვის, რომ ამ მიმართულებით საქართველო გახდეს რეგიონული ცენტრი და მომავალში ვარაუდობთ, რომ მსგავსი პროგრამები შეიძლება შეთავაზებული იქნას ჩვენი მოძმე აფხაზებისთვის და ოსებისთვის. ამისთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მთავრობასთან აქტიური კონსულტაციები და მათი ჩართულობა. უნაყოფობასთან დაკავშირებული პირველადი გამოკვლევები, შეწყვეტილი ორსულობა, ასევე სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების დიაგნოსტირება. ეს ის სერვისებია, რომლებსაც სტანდარტულად აქამდე არც ერთი სადაზღვევო პაკეტი არ ითვალისწინებდა, თუმცა ამიერიდან GPI ჰოლდინგის ჯანმრთელობის ინდივიდუალური და კორპორატიული დაზღვევის მფლობელებს სრულად 100%-ით დაეფარებათ. სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების შეძენას კი დაზღვეულები 50%-იანი თანადაფინანსებით შეძლებენ. ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომლის დაძლევასაც ჩვენ ვცდილობთ, იმიტომ რომ თავისთავად უშვილობა, რომელიც ორი კომპონენტისგან შედგება, უნაყოფობა, როდესაც არ ხდება ჩასახვა და შემდგომ უკვე დამდგარი ორსულობის შეწყვეტა ხდება თვითნებურად, ანუ ორსულობის დანაკარგები ვითარდება, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეს არის ურთიერთგადამფარავი პათოლოგიები, რომლის შედეგი არის ერთი. ვერ მიყავთ სახლში წყვილებს ის დანატრიშვილი, რომელსაც ისინი ასეც ცდილობენ. პროგრამას პირველ რიგში სოციალური მნიშვნელობა აქვს, რადგან უკანასკნელი კვლევებით დგინდება, რომ მსოფლიოში ყოველ მეშვიდე წყვილს აქვს უშვილობის პრობლემა. მისი გამოკვლევა და მკურნალობა კი საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. უშვილობის მკურნალობა პროგრამის ფარგლებში არის 100% დაფინანსებული, სქესობრივად გზით გადამდები დაავადებებზე არის მნიშვნელოვანი შეღავათები და მათ შორის მედიკამენტებზეც ვრცელდება, არა მხოლოდ კონსულტაციაზე და გამოკვლევებზე. და ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ როგორც წესი არც ერთი სადაზღვევო კომპანია არ აფინანსებს ასეთ სერვისებს. რეპროდუქციული მედიცინის ცენტრი უნივერსი 2007 წელს დაარსდა და დღეს კლინიკაში შესაძლებელია რეპროდუქციული ჯანმრთელობის სფეროში ყველა სახის უწყვეტი სამედიცინო მომსახურების მიღება. რაც შეეხება GPI ჰოლდინგს 2018 წლის 3 კვარტლის მონაცემებით სადაზღვევო კომპანიაში ჯანმრთელობის ინდივიდუალური და კორპორატიული პაკეტებით ჯამში 170,000-ზე მეტი ადამიანია დაზღვეული. ამ მემორანდუმის ორივე მხარის წარმომადგენლები შემოგვიერთდნენ სტუდიაში. თინათინ სტამბოლიშვილი, GPI ჰოლდინგის კომუნიკაციების ხელმძღვანელი და ჯენერო ქრისტესაშვილი, ექიმი რეპროდუქტოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თინა, შენგან მინდა დავიწყო საუბარი. სიუჟეტში მარიამა ახსნა, რომ ეს იქნება 100%-იანი დაფარვა. ჯამში რას გულისხმობს კიდევ ერთხელ რომ ავუხსნათ მაყურებელს და ეს იქნება ჩვეულებრივი პაკეტების ერთ-ერთი პუნქტი თუ დამატებითი თქოს სადაზღვევო პოლისის შეძენა გახდება საჭირო. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ დრო დაუთმეთ ამ ნამდვილად ძალიან საჭირო თემას. ვინაიდან პრინციპში არ არსებულა. სწორედ ესეა, უშვილობის პრობლემა როგორც სიუჟეტში აღენიშნა აწუხებს ყოველ მეშვიდე წყვილს, ეს სტატისტიკა არის ნამდვილად ესეთი მაღალი და ყველას ვისაც პრინციპში ეს გზა გამოვლე, ყველამ ძალიან კარგად იცის რა ნერვებთან და რა ხარჯებთან არის დაკავშირებული ეს მკურნალობა. და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ მართლაც უპრეცედენტოა, ასე ვთქვათ, ეს პროგრამა უნივერსიტეტთან ერთად, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, ვინაიდან აი რეპროდუქციული ჯანმრთელობა, რადგან აი რაღაცა სიცოცხლის რისკებს არ
უკავშირდება და სხვა ფაქტორების გამო ამის დაფინანსება ძალიან დიდი პრობლემაა არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ცივილიზებული ქვეყნების ჯანდაცვის სისტემებისთვისაც და თითქმის პრაქტიკულად ყველა სადაზღვევო პოლისში არის გამონაკლისი. საქართველოშიც მე არ მახსენდება რაიმე სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პროგრამა, რომელიც ამ პრობლემას აგვარებს და ნაწილობრივად სრულად აფინანსებს უშვილობის მკურნალობას და დამერწმუნეთ, რომ შეძლებული ოჯახებისთვისაც კი რთულია ამ ხარჯის გაღება, ასე ვთქვათ და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელმისაწვდომი ხდება ეს ძალიან ბევრი ოჯახისთვის და საქართველოსთვის შეიძლება ითქვას, რაღაც საერთო ეროვნულ პრობლემასაც კი ვეხებით ჩვენ, ასე რომ ჩვენ როგორც სადაზღვევო კომპანია ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენს სადაზღვევო პოლისში ჩნდება ესეთი დაფარვა, რომელიც გულისხმობს პირველად დიაგნოსტიკას უშვილობის პრობლემის, გარკვეულ შეღავათებს შემდგომ მკურნალობაზე და ასევე სექსუალურად გადამდები დაავადებების მკურნალობას და მედიკამენტების თანადაფინანსებას. ეს ძალიან დიდი პრობლემაა და პრინციპში პირველი პრეცედენტია საქართველოში ამ დაფინანსებას მიიღებს ყველა ჩვენი დაზღვეული, ვინც სარგებლობს ჯანმრთელობის დაზღვევით GPI ჰოლდინგში და ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ ეს სერვისი ჩაურთოთ ასევე იმ დაზღვეულებს, რომელიც უკვე აქვთ ეს პოლისი და არა მხოლოდ იმათ, ვინც ახლა შეიძენს, ასე ვთქვათ, სადაზღვევო პოლისს. ყველაზე გავრცელდება როგორც კორპორაციულ პაკეტზე, ასევე ინდივიდუალურ დაზღვეულებზე და ეს არის დაახლოებით 170,000 ადამიანი და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან დიდი შეღავათი იქნება ბევრი ოჯახისთვის. ქალწონი ჯენარ უკეთ გვეტყვის თუ რა სერვისი. საინტერესო იქნება დღეს არსებული სიტუაცია, რას გვიჩვენებს და რამდენად შეიძლება რომ ამ დაზღვევამ რეალურად შეღავათი მისცეს იმ ადამიანებს, თქვენ უშუალოდ ხართ კონტაქტში მათთან, ვინც შესაძლოა პრობლემურ ეს ნამდვილად დიდი პრობლემაა. იმიტომ რომ საკმარისია გაჟღერდეს სქესობრივი გზისგადამდებები დაავადება, რომ იმას არც ერთი სადაზღვევო კომპანია არანაირს ღაურობს და ბევრი ჩვენი პაციენტი, რომელიც გვაკითხავს, ბევრი დაზღვეული აქვს ეს დაზღვევა და იმის იმედით არიან, მაგრამ სამწუხაროდ თქვა იგივე სქესობრივი გზისგადამდებები ინფექციები არ ფინანსდება. ამასთან ერთად თუ ჩვენ ცოტა ფართად შევხედავთ ამას, იგივე შიდსი, იგივე თქვა ჰეპატიტი B მაგალითად და სხვა, ეს არის სქესობრივი გზისგადამდებები დაავადება. ეს ცალკე გადის, მაგრამ სხვა დაავადებების, რომლებიც უშუალოდ იწვევენ შემდგომ იგივე უნაყოფობას და ბევრ სხვა გართულებას სამედიცინოს, ეს რომ არ ფინანსდება, ეს ძალიან დიდი არის ბარიერია სხვათა შორის. და რაც მოგვიანებით გართულებებს და რაც ყველაზე მთავარი ეს ხომ ხელს უწყობს არასრულყოფილ მკურნალობას. არასრულყოფილობას, თვითმკურნალობას და შესაბამისად ხდება ქრონიზაცია, ქრონიკული პროცესები. ეხლა ძალიან საინტერესო მონაცემებია, ჩვენ გვაქვს ურთიერთთანამშრომლობა იენის უნივერსიტეტთან, სადაც საკონტროლო ჯგუფისთვის გავაგზავნეთ საქართველოსთან და უკრაინიდან ჩავიდა საკონტროლო ჯგუფის ისინი საშუალო ზლოწოვანის ნიმუშები და აღმოჩნდა, რომ აქ ჩვენთანაც იქ განსხვავებით გერმანიისგან ძალიან მაღალი სიხშირით საკონტროლო ჯგუფშიც კი იყო ქრონიკული ენდომეტრიტი. ესე იგი, ეს იმას მიუთითებს, რომ ეს ყველაფერი ხელს უშლის შემდგომ რეპროდუქციას და ეს არის ასევე სქესობრივი გზისგადამდებების დაავადებების გავრცელების ხელშემწყობი ფაქტორი. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პრობლემასთან გვაქვს უფრო მეტად საქმე, თუ დაფინანსების კომპონენტიც მნიშვნელოვანი საკითხია. კულტურული პრობლემა თავისთავად, მაგრამ ზოგჯერ ამ კულტურულ პრობლემას ქმნის ის რთულეები, რომელიც არის იგივე ფინანსური, იგივე თქვა ბარიერები, როცა არის ამის განახლება ყოველთვის ესე ადვილად არ ხდება. გარდა იმისა, რომ რასაკვირველია, ჩამოყალიბდა ასეც, რომ აი მე თვითონ არ ჯობია წავიდე ვიყიდო რაღაცა უფრო მარტივი წამალი, ცოტა ხნით მივიღო და მე პრინციპში კლინიკური სიმპტომები შეიძლება გაქრეს, კლინიკური სიმპტომები, მაგრამ ის მიკრობიოლოგიური თქვა საფუძველი რჩება. ამიტომ ეს დიდი პრობლემაა. ეხლა წინასწარი გამოკვლევების შემთხვევაში უფრო ხშირად მოხმართავენ თუ უკვე იმ პრობლემის წინაშე მდგარი წყულები, რომლებსაც შვილის ყოლა უნდათ და ჯანმრთელობის რაღაცა პრობლემების
ამის გადალახვა ჭირდება. იცით რა მინდა გითხრათ, რომ ისინი ვინც მოგმართავენ ახლა განსაკუთრებით როცა ამუშავდა ეს პროგრამა, რომელიც სრულდება უნივერსიტეტის ბაზაზე ევროკავშირის ბიზნეს საბჭოს საქართველოში ხარდაჭერით წამოვიდა ძალიან ისეთი ტალღა, ასე ვთქვათ, გვაკითხავენ კიდევ უფრო აქტიურად და აქ რასაკოლა წამყვანი არის დაუშვათ იმის იმედი, რომ აქ არის ფინანსური მხარდაჭერა. გამიგეთ, ამას ექცევა ყურადღება, მაგრამ გუშინ ძალიან საინტერესო ფაქტის მომსწრე გავხდი, მოგმართა პაციენტმა, რომელიც ხაზგასმით აღნიშნა, მე ვეძებდი დატვირთული დამძიმებული ანამნეზი ქონდა იქ ერთი შეწყვეტა ქონდა ორსულობის შემდეგ ერთი წელია უნაყოფობა, მე ვეძებდი სანდო დაწესებულებას, სადაც მიმართავდა მეცოდინება, რომ მას შეიძლება ვენდო ეს მაღალ კვალიფიციურ დახმარებას აღმომიჩენსო, ესეც არის. თუმცა ძირითადად მოგმართავენ პროფილაქტიკურად უიშვიათეს შემთხვევა თუ რაღაცა ვთქვათ ცნობილი გენეტიკური დაავადება აქვს დაუშვათ ნათესაობაში და შეიძლება ასეთ შემთხვევაში მოგმართოთ წინასწარ რომ როგორი იქნება პროგნოზი. ეს უიშვიათეს. ძირითადად მოგმართავენ და ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ ის ვის მოგმართავს ჩვენის როცა სპეციალიზირებული ცენტრია ჩვენი, რომელიც ემსახურება უნაყოფობას და ურსულობის განმეორებით დანაკარგებს, აი ასეთ დაწესებულებას მომართავენ მას შემდეგ, როცა წლების განმავლობაში სრულიად უეფექტოდ იტარებდნენ არასპეციალიზირებულ დაწესებულებაში. დაზღვევის სამშობლოების გამოყენების გამო მაინც წინასწარ იქნება ბევრი. ეს განწყობას ქმნის, მაგრამ არანაკლები მნიშვნელოვანია, რომ მე მასშია პირადად ვაჟღერებ ხოლმე ყველგან სადაც გამოდია, რომ ქალთა კონსულტაცია და ჯანდაცვის პირველადი რგოლი არ არის ის ადგილი, სადაც შეიძლება კვალიფიციურად იქნეს გამოკვლეული და დამკურნალები ასეთი წყვილები. იმიტომ რომ ეს ძალიან მძიმე სიტუაცია განსაკუთრებით უშულობათ ავისთავად და კიდე ორსულობის დანაკარგები, როცა ქალი ორსულად არის, ოჯახი ელოდება, რომ ასეთი იმედგაცრუება განსაკუთრებით გამოყოფილია, რომ მათ ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. თინა, გარდა იმის გათვალისწინებით ვაქამდე ბაზარზე ეს შეთავაზება არ ყოფილა, ჩემთვის სავარაუდო არის, რომ საკმაოდ ძვირადღირებული არის ამ შემთხვევაში ანაზღაურება მთელი ამ პროცესის. მეორეს მხრივ თქვენი რისკები ან თქვენი мотивация ამ შემთხვევაში რა არის? ეს არის სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილი, როდესაც ჩართვა ხდება თქვენ სადაზღვევო პაკეტში. ჩვენ დავიწყეთ უნივერსიტეტთან ერთად ამ პროექტზე, ამ პროგრამაზე მუშაობა, აი პირველი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის იყო ეს სოციალური კომპონენტი, რადგან როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი წყვილისთვის გაცილებით ადვილი იქნება ეს ბარიერების მოხსნა, რაც ქალბატონი ჯენარო ისაუბრა, რომ მათ შემდეგ ჩაიტარონ მკურნალობა და გავიდნენ, ასე ვთქვათ, რაღაც წარმატებულ შედეგს მიაღწიონ, სასურველ შედეგს მიაღწიონ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სოციალური კომპონენტის გარდა არის ასევე მხარდაჭერა ევროკავშირიდან, რომელიც ასევე ფასდაუდებელია ჩვენი ქვეყნისთვის და აი ამ ბაზაზე, ასე ვთქვათ, თავად კლინიკა უნივერსიტეტს გამოთქვა ასე მზაობა, რომ აი სექსუალური გადამდები დაავადებების მკურნალობაც ჩაგვედა პაკეტში, ესეც ძალიან სხვა დიდი წინგადადგმული ნაბიჯია და ასე რომ აი ესე ერთობლივი თანამშრომლობით შედგა ის პროგრამა, რომელიც პირველ რიგში იქნება ძალიან დიდი შეღავათი ჩვენი დაზღვეულებისთვის 100,000-ობით ადამიანისთვის. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ აი ჯანმრთელობის დაზღვევის ასე განვითარება, მისი კიდევ უფრო პოპულარიზებას ეს ძალიან ხელს გვაღელებს ეს ამბავი, რომ სადაზღვევო კომპანიები მას რეპროდუქციას არ ანაზღაურებენ. ეს იმაშია, რომ ძალიან რთულია. თუმცა მე რო შევხედავ და გადავხედოთ ძალიან ისეთი მაღალი დონის გაიდლაინები, ანუ რეკომენდაციები ძალიან ავტორიტეტული, ესე იგი ასოციაციების მსოფლიოში, დიდი ბრიტანეთის, ამერიკის ასე შემდეგ, ყველგან ცდილობენ, რომ აი შეამცირონ სავალდებულო კვლევების რიცხვი, ისიც რომელიც უნდა ჩაუტარდეს ამ ჯგუფს. მაინც არის კომპონენტი იმისა, რომ თქვენ ვიღაცას დაეხმარება, იგივე დაზღვევა, იგივე რაღაც პროგრამაში ჩართვა და სამეცნიერო კვლევებში ჩართვა. ამისთვის მნიშვნელოვანი იქნება თავად სადაზღვევო სექტორის მიმართ ნდობა, მეტი ამაღლება იმ რეალურად მოთხოვნილების ჩვენში, რომ ყველა იყოს დაზღვეული და მნიშვნელოვანი არის ამ კომპონენტის მოქმედება, არა მხოლოდ ჯანმრთელობის დაზღვევაზე, რომელიც ყველაზე დიდ წილს იკავებს ბაზარზე, მე მგონი GPI-ში ცალკე აღებულშიც ამ შემთხვევაში ზოგადად ქვეყნის პორტფელშიც დიდი წილი უჭირავს და ჩვენ პორტფელშიც საკმაოდ დიდი წილი. საერთოდ
უბრალოდ ისეთ არ შემიძლია ამაზე თავი შევიკავო და არ გავაჟღერო ის რომ დაზღვევა თავისთან დაზღვევა გულისხმობს იმას რომ იყოს სოლიდარობის პროცესია ეს და უსათოდ ბევრი უნდა იყოს ის როცა ბევრია დაზღვეული იქ მეტი შესაძლებლობაა რომ დაფინანსდეს ის ვისაც ეს სჭირდება და იმედია რომ ამ მიმართულებით ამ პაკეტის არსებობა ბევრს წაახალისებს იმისათვის რომ თავიდან იყოს არიდებული ნებისმიერი სახის დაავადება. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის და ამ პროექტის გაზიარებისათვის ჩვენი მაყურებლებისთვის თინათინ სტამბოლიშვილს GPA ჰოლდინგის კომუნიკაციების დირექტორს და ჯენარო ქრისტესაშვილს ექიმ რეპროდუქტოლოგს მედიცინის მეცნიერებათა დოქტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ზამბახიძის რუბრიკის დრო დადგა საქმიან დილაში და იძულებითი გარემოებების გამო გამოტოვებული ეთერების ერთიან შევსებისათვის უნდა მოემზადოს ახლა მაყურებელი. ძალიან საინტერესო ისტორიას მოვისმენთ რაჭულ სახლზე, რომელიც ბიზნეს პროექტად მიტოვებული სახლიდან იქცა. ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ნინო კირვალიძეს უმასპინძლებს და ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება წინ, თუმცა ვიდრე ორ ნინოს დავუთმობ ეთერს, ჯერ ჩემს თანაწამყვანს მინდა რომ დადიანების სასახლეში ფერმერთა დღე 2018-ის წარმატებით ჩატარება მიულოცო. პრინციპში სხვაგვარად არც ველოდი, მაგრამ ფაქტია რომ წლიდან წლამდე იმაზე დიდი აზრდა როგორც თავად ასოციაციის ფერმერების და მათი პროექტებისა, ვიდრე ერთი შეხვედრის ჩანს. ასე ერთგვარი დაჯილდოების შედეგად მაყურებლებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბები მოვისმინეთ. მიხარია იმის თქმის შესაძლებლობა რომ აქვს, რომ გამარჯვებულების ნაწილსაც ვიცნობთ საქმიანი დილის ეთერებიდან და იმედი მაქვს რომ ყველას გავიცნობთ, ვინც მომავალში იქნება ასევე ამ ფორმატში წარმოდგენილი. მოკლედ ნინო, წარმატებები მინდა გისურვო და ახლა უკვე ეთერს გიწყობ. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა მიულოცო მთავარანგელოზობა და ასევე ჩვენ ფერმერებს მიულოცო გუშინდელი ფერმერთა დღე, რომელიც ჩვენ ორი დღით ადრე, როგორც შენაღნიშნე, დადიანების სასახლეში ვიზეიმეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის და მე ვფიქრობ ფერმერებისთვისაც, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი мотиваცია იმისთვის, რომ მათ შემდგომ უკვე თავიანთი რეგიონები განავითარონ და მიცენ კარგი მაგალითი სოფლად მცხოვრებ ადამიანებს. თუმცა ეხლა ძალიან საინტერესო
სტუმარი მყავს. შენ ხშირად ხსმენია ჩვენგან რომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ ადამიანებს, რომლებიც ქალაქიდან გადადიან სოფლად და ცდილობენ თავიანთი ხედვა სოფელში განავითარონ. სწორედ ესეთია ნინო, რომელმაც გადაწყვიტა, რომ წასულიყო რაჭაში, ამაზე უფრო მეტ დეტალს თვითონ მოგვიყვება სოფელ წმენდაურში. ნინო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვა ესეთი მაქვს, რატო გადაწყვიტე წასვლა? იმიტომ რომ მე ვიცი რომ ქალაქში იყავი, ძალიან აქტიურად ეს ვთქვათ სხვადასხვა საქმე გქონდა, რატო გადაწყვიტე რაჭა და სოფელი? ნინო, ტყუილი იქნება თუ გეტყვი რომ სპონტანურად ავდექი ესე შვენი ერთ დღეს და ვიფიქრე მოდი რაჭაში წავალ საცხოვრებლად. მომიწია იქ ყოფნა, იმიტომ რომ ჩემი მამა მთელი ვერ იყო კარგად. აქ რომ ჩამოვიყვანეთ, რამდენჯერ ჩამოვიყვანეთ, გაიქცა, იმიტომ რომ ვერ შეგვაქავრობას, კურნალობის კურსის დამთავრებას სარდაელოდა. რაღაც მომენტში იძულებრივი ვიყავით, რომ წავსულიყავით მე და ჩემი მეუღლე ხანგრძლივი დროით. ხანგრძლივი დროით რო ჩადიხარ, ცდილობ რომ რაღაცები მოაწესრიგო იქ და მივხვდი კიდევ ერთს, რომ ის პრობლემები, რაც მე თბილისში ყოველდღიურად ხდებოდა, დაწყებული საცობების ჰაერი, ყველაფერი ის, რასაც უკვე ყველანი ვართ მოსწრე, რომ ძალიან გართულდა. მივხვდი იქ ყოფნის დროს, რომ ეს ყველაფერი იმდენად დამავიწყდა და ჩემ ფიზიკური მდგომარეობაც იმდენად გამოსწორდა, რომ ის დანიშნულება, რაც სვავდი მე, იმიტომ რომ რაღაც ცნების პრობლემები მქონდა აქ, თითქოს რაჭაში ამ მაღალმთიან რეგიონში უფრო უნდა გამძაფრებოდა, მაგრამ აი ამ რაჭის აბსოლუტურად გამჭვირვალე ჰაერმა იმდენი იქნა, ჩემ თავზე ვამბობ, რომ ჩემი შრომა, პროდუქტიულობა, ჩემი ხასიათი, განწყობა, ყველაფერი იმდენად კარგად წავიდა, რომ თავიდან არ ვაქცევდი ყურადღებას, მაგრამ მე თბილისში რო ჩამოვედი, მივხვდი თბილისში აღარ მოვწონდა. ჩემ ორგანიზმმა სერიოზული პროტესტი გამოაცხადა და მეც დაუგდეყური, იმიტომ რომ ერთი რამე ზუსტად ვიცი, რომ იქ ცხოვრებით რამდენიმე წელს მინიმუმ მოვიმატებ ჩემი სიცოცხლის ხანგრძლივობისა, რაც მაქვს ალბათ დარჩენილი, იმიტომ რომ მართლა 104-ია ჩვეულებრივი. მაგრამ გარდა იმისა, რომ გადახვედი და თქვათ შენ საკუთარ ჯანმრთელობაზე ეზრუნა, მე ვიცი ხო, ეს პირველი, რა თქმა უნდა, ვიცი რომ თვითონ რაღაცა კონცეფცია გაქვს სოფლის განვითარების და მოიკრიბე, ასე ვთქვათ, ქალები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული, თუმცა აქ უნდა აღვნიშნო, რომ ნინო სწორედ იმ პროექტის, ასე ვთქვათ, ბენეფიციარია, რომელსაც ჩვენ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მეშვეობით ვახორციელებთ და სწორედ ბენეფიციარია ტექნიკური დახმარების ამ კონკრეტულ ნაწილში, იმიტომ რომ ბიზნეს გეგმების შევსების პერიოდი დაიწყო და ვნახოთ, ვინ იქნება გამარჯვებული, თუმცა მე ვიცი, რომ ძალიან აქტიურად მოიკრიფე ადამიანები, რომლებიც ჩაერთდნენ და თითქოს რაღაცა სახით პრინციპში პილოტირებას აკეთებს სოფლის აგროტურიზმის. ამ კუთხით რა ხდება? ამ კუთხით ხდება ის, რომ ეს ძალიან ცოტა ხანს დაუთმობ ჩემ წარსულს, ქორწილი გვაქვს გადახდილი მე და ჩემი მეუღლეს წმენდაურში. მაშინ იყო სხვა დრო, სხვა მოცემულობა. წმენდაურში რატო? იმიტომ რომ იქ იყო ტურბაზა, ეგრეთ წოდებული ტურისტული ბაზა. და ეს ლოკაცია იყო ძალიან მშვენიერი. ყველაფერი დაინგრა, ყველაფერი გაპარტახდა ბუნებრივი და ყველანაირი მიზეზების გამო, მაგრამ ის ბუნება დარჩა. და როდესაც ნახე ახლა უკვე რომ ეს წმენდაური პრინციპში ზუსტად ისეთივე ტურისტული ზონა შეიძლება გახდეს, როგორც შოვი და უწერა, არაფრით ნაკლები არ არის და აქვს ბევრი უპირატესობა, იმიტომ რომ რაიონულ ცენტრთან ძალიან ახლოს არის და ამ დროს შენარჩუნებული აქვს სოფლის ყველა ნიშანთვისება, რაც ტურისტებისთვის ძალიან მიმზიდველია. ტურისტი რომ მოდის, ასფალტის დანახვა არ უნდა. და ჩვენ სოფელში ასფალტიანი გზა კი ადის, რაც მათ მოძრაობას უადვილებს, მაგრამ მე ხდება სოფელი, რომელსაც აქვს სოფლის ყველათვისება და თუ კი რაიმე საჭიროება იქნა, ის ჩვენ გვეხება. იქვე 5 წუთში ხარ ცენტრში, გინდა ბანკში, გინდა იუსტიციაში, გინდა ექიმთან, ეს თემა არა. ამ კონცეფციიდან გამოვდივარ, რომ ეს სოფელი იმსახურებს იმაზე მეც, ვიდრე ეხლა აქვს სტატუსი, ჩვეულებრივი სოფელია და იმისთვის, რომ გახდეს ტურისტული ზონა, ჯერ კიდევ დაშნენ ძალიან კარგი გოგონები, გოგონები რომ ახალგაზრდა ქალები, რომლებსაც შეუძლიათ ბევრი რამე აწიონ. თავიდან რამდენიმე ჯერ სტუმარი როცა მიდიოდა ტურისტულ ამ წმენდაურში, მიდიოდნენ სურათების გადასახებად. ძირითადად იყვნენ პოლონელები, ჩეხები. სურათებს იღებდნენ, მე კითხულობდნენ, რომ არის აქ რაიმე გასაჩერებელი, არ არის, მოდიოდნენ უკან, ჩამოდიოდნენ ნონში და მიდიოდნენ მე ხეობების დასათვალიერებლად და ჩვენც წამოვიყვანეთ ესე ავტოსტოპით ჩეხები და პოლონელები.
და მე ვიფიქრე, რომ რატომაც არა ამოვიდნენ, გადაიღონ სურათები და დარჩნენ. და მართლა დაიწყეს, იცი, ჩვენ სოფელში რამდენიმე ოჯახმა, ძერჯერობით ცველი წერტილების გაკეთება. მე თვითონ კოტეჯი ქონდა, რომელსაც აი ეს დატვირთვა მინდა რომ შევძინო, რომ გაკეთდეს სასტუმრო, სადაც თუნდაც მთელ კოტეჯს იქირავებენ, მთელი ჯგუფი, ვინც ჩამოვა მომსვლელების, ან ოთახების მიხედვით. და საინტერესო ძალიან იქნება, იმიტომ რომ თუ კი ესე გაკეთდა, ერთი ტურისტული წერტილი შეემატება ხო რაჭას, მარტო იციან უწერა, შოვი. და ეხლა მინდა რომ ისწმენდა წარმოების კუთხით როგორ არის? ანუ არის პატარა ფერმერული მეურნეობები, რომ ადგილობრივად აწარმოებენ და თქვა, აი იმ შემთხვევაში თუ გაკეთდება ესე ოჯახური სასტუმროები, მათ შეუძლიათ რომ მოამარაგონ ადგილობრივი პროდუქტით, ხო? თვითონ ამ სოფელში არიან ძალიან ყოჩაღი გოგოები, ქეთი და თამრიკო. საზმაძეების მეუღლეები, რომლებმაც გააკეთა ძალიან კარგი ფერმა. ოღონდ ეს ფერმა იმუშავა სულ რამდენიმე თვე, იმიტომ რომ ზუსტად ესე ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ გააკეთებდნენ ფრინველების ფერმას, იქ ჰქონდათ ამისთვის საკმარისი ადგილიც, ყველაფერი გააკეთეს, აი გათფობიდან დაწყებული კვებით და ნუ რითი კვებავდნენ, ხედავდი მე თვითონ, ნუ ფანტასტიკური კვება ჰქონდა იმ ქათამს, იმ თავისი ყველაფრით, რაც საჭირო იყო და ნუ რაღაც 3 თუ 4 თვეში ეს პროექტი დაუმთავრდათ, იმიტომ რომ მითხრეს, რომ უთხარი, რატო არ აგრძელებ მეთქი, იმიტომ რომ მე მშენებლობის დროს დამჭირდა ეს საკვები და რა თქმა უნდა მათ გავყიდულობდი ამ ქათმებს და იყო უგემრიელესი და ისეთი გემრიელი იყო, რომ თბილისში გამოვაგზავნე, ნახეთ მეთქი. ნუ ყველაზე ამეწონა, მაგრამ ამ გოგონებმა მითხრეს, რომ იცი რა, ჩვენ რომ არა ტურისტულ სეზონშიდაც დავიწყოთო, მე რომ გასაღების პრობლემა გვექნებაო და ცოტა გვეშინიაო. ნუ ამიტომ მე ხელშეწყობა უნდა ალბათ რომ მათაც კონდეთ ეს გასაღების ბაზარი და ამან არ გაუძვიროს პროდუქტი, იმიტომ რომ რასაც აწარმოებდნენ, იმას იქვეყიდნენ ტურისტული სეზონის დროს ყველა სიამოვნებით ყიდულობდა. როდის არის აი ტურისტული სეზონი, როდის იწყება? რაჭაში პირველად გავიგე ეს სოფელი. ჩემს სამწუხაროდ. არა, მინდა რომ ყველამ გაიგოს. ხო, აი პირველად გავიგე, ანუ გულისხმობ იმას, რომ ტურისტული ეს თქვათ ზონაც შეიძლება რომ გადაკეთდეს, ახლა სოფლის დონეზე ვიცოდით, მაგრამ ესე რომ აი თქვათ შეიძლება რომ ტურისტული ობიექტი გახდეს და თქვათ აგროტურიზმისთვის ძალიან კარგი ეს თქვათ destination-ი იყოს, რომ აი ამ კუთხით მართლა პირველად გავიგე. ამით დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი პირველად გაიგებს და ზოგმა სახელი შეიძლება ვერ დაიმახსოვროს, იმიტომ რომ გოგოები ხშირად ამბობენ ხოლმე, სახელსაც ვერ ვიმახსოვრებთ ამ სოფლის. აი როგორ შეიძლება აი ამ კუთხით უფრო აი რას ფიქრობ, რა უნდა გაკეთდეს? გარდა იმისა, რომ თქვა აი დონორების დახმარება არის, ჩვენის მხრივ ვცდილობთ, რომ ეს თქვა წარმოჩენა გავაკეთოთ ესეთი ადგილების, რა უნდა გაკეთდეს უფრო მეტი, იმიტომ რომ აი ეს არის კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა მახსოვს, რომ იყვებოდი ფილების ისტორიებს, რომ თქვა კაფერად და გზა და ასე შემდეგ, რომ უფრო მიმზიდველი არის უცხოელისთვის, იმიტომ რომ არავის ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო დღეს აღარ უკვე სწორედ ეს ოჯახური სასტუმროები გახდა მათი დღის წესრიგი. როგორ შეიძლება რომ უფრო მეტი გაკეთდეს? აი, რას ფიქრობ, ამ სახელმწიფო დატვირთვა უნდა აიღოს თუ ისე ფიქრობ, რომ აი კერძო ბიზნესებისთვის და კერძო პირებმა უნდა აიღონ ეს თავის თავს. მე ვფიქრობ, რომ ჯერ ჩვენ უნდა ავიღოთ ეს ჩვენ თავზე, რომ დაინახონ აქტიურობა და მე ეჭვი არ არის მუნიციპალიტეტის წამოყვება ადგილობრივი და თვითონ საქართველოს თბილისის მთავრობაც მოაქცევს ყურადღებას იმ მხრივ, რომ ჩვენ შეგვპირდე, რომ სანიშნებს გააკეთებენ ტურისტული მარშრუტისთვის. ანუ, როდესაც ჩამოვა ტურისტი, მას დახვდება ეს ნიშნები, რომლის საშუალებითაც გაიგებს, რომ ეს არის წმენდა ურის და რომელიც ისრებით მიანიშნებს. თვითონ ფერმერული მეურნეობების გაკეთება, მე მგონი, თუ კი იქნება ოდნავი დახმარება, აი თუნდაც ყურადღების მიქცევა, ხო? მე ვფიქრობ, რომ ის გოგონები ამ საქმეს გააგრძელებენ, იმიტომ რომ ხა მარტო თვითონ გააკეთეს, არავინ არ დახმარებიათ და მშვენიერი შედეგი დადეს. ოღონდ მე ცოტა შეეშინდათ, იფიქრეს, რომ ეს თუ სეზონური არ იქნებოდა, შეიძლება უბრალოდ ისიც კი მახსოვს მითხრეს, რომ თუ ჩვენ ამ ქათმებს ვერ გავყიდითო, მე ყოველი დღე უკვე ჩვენთვისო იქნება წაგებაო. ნუ მე დეტალები არ ვიცოდი, მაგრამ ნუ აი შიშები აქვს. აი ჯერჯერობით მხოლოდ ამ მხრივ ყურადღების მიქცევა და ამ წმენდაურის
შესახებ ინფორმაცია, იმიტომ რომ მართლა ძალიან ადვილია იქ მოხვედრა. როცა რაჭაში სტუმარი მოდის, ეხლა ხედავს ულამაზეს ხეობებს, მაგრამ მართლა ისე ხო არ წავა. იმონში დარჩენაც ბევრს არ უნდა, ის იგივე ასფალტი, იგივე შენობები, იგივე ბანკები არ უნდა. და ეს არის ისეთი გარდამავალი სოფელი, რომლიდან შეიძლება მე ძალიან ბევრ ადგილას წავიდეს და იქაც გაატაროს დრო და ფერმერები, ქათამი, ძროხა, შესაბამისად ძროხის ყველა პროდუქტი, მე ადგილზევე გადმოქონდეთ ჩემთვის მეზობლებს და მეხმარებოდა, როდესაც მყავდნენ ხელოსნები და მუშები, როდესაც სახლს ვაშენებდი და იყო უგემრიელესი და არ მითხრა რომ ან აგროხაბში და ან ევროპროდუქტში არ პატივცემ ნამდვილად ორივეს, მაგრამ არავიზე ნაკლები ყვება არ შეიძლება რაჭაში იმათთვის, ვინც ჩამოვა არა მარტო ბუნების აყურებლად. Რაღა დაგვრჩენია ანა, გარდა იმისა, რომ წავიდეთ წმინდაურში, ვნახოთ, პრინციპში გავაკეთოთ სიუჟეტით წმინდაურზე, იმიტომ რომ ჩვენს მოქალაქეებს გავაცნოთ ამ არაჩვეულებრივი სოფლის შესახებ, ვისურვოთ, რომ მეტი ადამიანი წავიდეს სოფლად და განავითაროს სწორედ ესეთი აგროტურიზმი, რომელზეც ნინო მისაუბრა, იქიდან გამომდინარე, რომ აგროტურიზმი მთელ მსოფლიოში გახდა ყველაზე მნიშვნელოვანი, მე ისიც უნდა აღვნიშნო, რომ სწორედ გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ფარგლებში ნინო და რამოდენიმე ქალი მიემგზავრება იტალიაში შესასწავლად სწორედ აი ამ მიმართულების როგორ შეიძლება შენ სოფელში განავითარო აგროტურიზმი და ეს გახდეს უფრო მიმზიდველი ლოკაცია სხვადასხვა სოფლიოდან ეს თქო ჩამოსული სხვადასხვა ტურისტებისთვის ნუ მე ვფიქრობ ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი სწორედ იმისი რომ პოპულარიზაცია გავუკეთოთ ადგილობრივ წარმოებას და რეგიონი განავითაროთ და დარწმუნებული ვარ, რომ ტურისტად ჩასული სხვა ჩვენი თავმოქალაქეები თუ სტუმრები სხვა ქვეყნებიდან არაჩვეულებრივ სოფელს გაიცნობენ და არაჩვეულებრივ შესაძლებლობას დაინახავენ მათ შორის რაჭის ამ სოფელში, რომ თავადაც იყვნენ ჩართულები ასეთ პროექტებში. მადლობა ნინო ზამბახიძეს და მის სტუმარს ნინო კირვალიძეს დღევანდელი ეთერის ასეთ საინტერესო ისტორიით შევსებისათვის. ამით უნდა დავასრულოთ საქმიანი დილის ეთერი. წინ დღისამბები გელოდებათ პირველის გუნდი მუშაობს საინფორმაციო უზრუნველყოფისათვის. ჩვენ რამდენიმე წუთში ცოტა მოგვიანებით ქალების ნარატივით და შემდეგ უკვე საქმის კურსის ეთერით დაგიბრუნდებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.